Sagamom shvidobisa rusuli gradebi Ukrainis tsaze atobit dagupuli shvidobiani mokhalake ra shetsulis mkhareta dialogis pirveli mtsteloba bolotsnobebi Belarusis sazvridan da omis epicentridan Kievidan imedi samkhedro mimomkhilveli kronikashi rbaze ghirsebit manipulireba mosakhleobis gamoqeneba da patriotebis rolis morgeba rogorc dilobs natsmozraoba Ukrainis umzimesi moulenebis satavisot gamoqenebas saidumlo gegmam gazhona Chavi Orshabati Rusetis Safondo Birjebze Rubli Kolapshi, rekordulat gaupasulebuli aktsiebi orjer gazdili 100% ganakveti da Evropis chaketibitsa. Mosakhleoba Putinis agresiis shedegebs irkis. Hakerebi Kremlis saokupatsio politikis tsinaamdeg dzaluvani utsxebebi, propagandistuli media sashualebebi, kritikuli infrastruktura brzola qvela mimartulebit mimdinareobs. Ucraina omșii brzola თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისათვის მეხუთე დღეა უკრაინელები რუსეთის აგრესიას იგერიებენ. Კიევის, სუმის, ხარკოვის, ზაპოროჟიეს, ხერსონის ოლქები საოკუპაციო ძალების შეტევის მთავარი მიმართულებებია. Თუმცა გავრცელებული ინფორმაციით რუსეთმა ვერცერთი საოლქო ცენტრის აღება ამ დრომდე ვერ შეძლო. Რუსეთის შეჭრიდან ამ დღემდე რუსული იარაღ 352 მშვიდობიანი მოქალაქე შეეწირა, მათ შორის 16 ბავშვია. Დღეს მსოფლიოს ყველაზე ცხელ წერტილში Kievshi telekompaniya imedit samkhedro mimomkhilveli Georgi Tsqitava gvierteba akhla pirdapir etershi romelis bolo tsnobebs mogvatsvis Ukrainis dedakhalakidan Georgi Gisment გამარჯობა, კიევში უკვე ბნელდება, მზე ჩავიდა, დაახლოებით 1 საათში კომენდანტის საათი დაიწყება, პრინციპში ქუჩაში ნაკლებად არის ვინმე, ნაკლებად შეინიშნება გადაადგილება, იმიტომ რომ ყველანი არიან მობილიზებული და ემორჩილებიან იმ კანონს, რომელიც კანონის მოქმედებს სამხედრო ვითარების შესაბამისად. Ასე რომ იკეტება ყველაფერი, რაც იმას ნიშნავს, რომ კომენდანტის საათის დროს გადაადგილება აკრძალულია, ეს კი გამოყენებული არის იმისათვის, რომ ქალაქში შემოსული სადივერსია ჯგუფები იქნას აღმო ჩენ და შესაბამისად განადგურებული. Ნახეთ ფოტოებს, რომელსაც ადევნებ თვალყურს, ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ჩანს ამ ფოტოებზე მნიშვნელოვანი წარწერები, რომელიც სხვათა შორის კიევის მთავრობამ დაამონტაჟა სულ რაღაც ამ დილით და შესაბამისად ყველას მოუწოდებს, ანუ მტერს, რომ უბრალოდ დაიხიონ უკან, არ გადაყვნენ არავის ბრძანებას, არავინ არ მოკლან, იმიტომ რომ ეს არის საშინელება და ასე შემდეგ. ესეთი ბანერები მთელ ქალაქში არის დადგმული და მთელი ქალაქის მასშტაბით არის გაფრთხილება იმის თაობაზე, რომ უბრალოდ კიევში არ შემოვიდნენ. Ასე რომ ეს ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანია, ისევე როგორც შემდეგ ფოტოებზე თქვენ ალბათ დაინახავთ გარკვეულ მოწყობილობებს, რომელსაც დგავენ დივერსიული ჯგუფები იმისათვის, რომ აღნიშნონ გზები, მიცენ ეგრეთ წოდებული სიგნალები, ეგრეთ წოდებული დასამიზნებელი სასიგნალო მანიშნებლები გააკეთონ, რომ შემდეგ უკვე მოხდეს დარტყმა სხვადასხვა მემართულებით. Სხვათა შორის გზებზე თითქმის ყველა მანიშნებელი არის მოხსნილი, ესეც სამხედრო მოქმედებების და დროის შესაბამისად, იმიტომ რომ მოწინააღმდეგემ ვერ შეიტყოს საით უნდა გადაადგილდეს რა მემართულები და ასე შემდეგ. ანუ მოხალისეებიც, უსაფრთხოების სხვა ინსტიტუციების წარმომადგენლებიც ყველანი მოქალაქეებთან ერთად ცდილობენ, რომ საკუთარი ქალაქები, საკუთარი ოლქები გაამაგრონ და შესაბამისად იმოქმედონ. Ცხადია, თუ კი დააკვირდებით უკვე შემდეგ ვიდეოს დაინახავთ, რომ ზაპოროჟიეს ოლქში იყო ძალიან სერიოზული მნიშვნელოვანი გამოსვლები, იმიტომ რომ იქ შევიდნენ საოკუპაციო ძალები, თუმცა მოქალაქეები იდგნენ იქ, შეძახილებით დახვდნენ და შეგვიძლია კიდევაც ეს ვნახოთ და მოვისმინოთ. Всем
მინდა მიუმართო ყველა რუსს, რომლებიც ჯერ კიდევ აზროვნებენ საღად. მინდა ჩართოთ თქვენი ტვინები, ჯარისკაცს უნებო და კარგად დაფიქრდეთ, სად მიდიხართ. მიდიხართ რამდენიმე მილიონიან კიევში, სადაც თქვენ ყველა ფანჯრიდან გესვრიან. მთელი თვე იჯექით გაყინულ როსტოვში, რომ მერე გადმოსულიყავით და აქ კიევში მომკვდარიყავით. მე გეტყვით, რომ სიკვდილის კი არ დაგიწყიათ. თქვენ ფიქრობდით, რომ უკრაინელები დაგხვდებოდნენ ყვავილებით. ისინი კი თქვენ ჯაველინებით ხვდებიან. ცხადია ყველაზე შემზარავი ფაქტები და შემზარავი ვიდეო, რომელიც გავრცელდა სოციალურ ქსელებში, იყო ქალაქ ხარკოვის დაბომბვა. ეს კატასტროფა მრავალმილიონიან ქალაქზე ესეთი თავდასხმისა, არ ვიცი ბოლო პერიოდში ვისახსოვსაც, ან ვის შეიძლება გაიხსენოს, როდესაც საცხოვრებელ კორპუსებს უბრალოდ გრადებს ესვრიან და იქ მშვიდობის მოსახლეობას კლავენ. ამის ვიდეო კადრებსაც თქვენ ნახავთ, ცხადია და ამას არაერთი ვიდეო მასალა დაეთმობა. კიდევ ერთი დაწმინდა გითხრათ, ანუ ვრცელდება ქაოტური მოწოდებები, ვრცელდება ქაოტური ინფორმაციები და მათ შორის ცხადია ამ დეზინფორმაციულ ფონზე მიმდინარეობს აქტიური მუშაობა. აი ამის საწინააღმდეგოდ უკრაინის უსაფრთხოების სამსახურმა ცოტა ხნის წინ გავრცელა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ყველა იყოს მობილიზებული, რათა უახლოეს დღეებში მტერი შეეცდება სავარაუდოდ ჩაახშოს კავშირი, როგორც სატელეფონო, ასევე ინტერნეტი, და აი ამ დროისათვის ყველა უნდა იყოს მაქსიმალურად ყურადღებით, რომ არ აყვეს პანიკას და არ აყვეს იმ დეზინფორმაციას, რომელიც იქნება შემდგომი ნაბიჯი აი ამ მოქმედებისა. ასე რომ აი ესეთი ვითარება არის ამ მომენტისათვის თვითონ უკრაინის დედაქალაქში და სხვა ქალაქებში მიმდინარეობს აქტიური ბრძოლები. დანაკარგების თაობაზე თქვენ ცხადია გაქვთ ინფორმაცია, 5000 გადააჭარბა რუსეთის ფედერაციის დანაკარგებმა. ყოველ შემთხვევაში ესეთი არის უკრაინის ოფიციალური ინსტიტუციების ინფორმაცია და დაველოდ უკვე ხვალინდელ დღეს. ყველაზე მნიშვნელოვანი ასევე ის არის კომენდანტის საათი, როდესაც იწყება, განმეორდები და ვიტყვი, რომ აი ამ დროს ხდება დივერსიული ჯგუფების აღმოჩენა, მათი განადგურება, ლიკვიდაცია და ასეთი ჯგუფები საკმაოდ ბევრია. დიდი მადლობა, ეს გიორგი ცვიტავა, რომელიც განაგრძობს იმედის სამხედრო მიმომხილველი კიევიდან მოვლენების პირდაპირ ეთერში გაშუქებას. მადლობ გიორგი. და უკრაინის სიდიდით მეორე ქალაქი ხარკოვი რუსული გრადების ქვეშ ოკუპანტი მშვიდობიან მოსახლეობას ესვრის. დაღუპულთა შესახებ ზუსტი მონაცემები არ ვრცელდება, თუმცა წინასწარი ინფორმაციით გარდაცვლილია ათეულობით მშვიდობიანი მოქალაქე. ასევე ვრცელდება ცნობა, რომ რუსეთი აკრძალულ იარაღს, ყველაზე მძლავ არაბირთულ ვაკუუმის ბომბებს იყენებს. მიუხედავად ბრუტალური შეტევისა, უკრაინის დამცველები მტერს დიდ წინააღმდეგობას უწევენ. რუსულ მხარეს დანაკარგი დიდია, უკრაინა ევროკავშირში გაწევრიანებას სპეციალური პროცედურით ითხოვს. ომის მეხუთე დღე, ლევან ფოჩხუას რეპორტაჟი. ბოლო საათებში უკრაინის ქალაქებში საჰაერო დარტყმის განგაში სიგნალები ისევ გაისმა, რომელსაც მალევე ქალაქში აფეთქებები მოხვა. გარკვეული პერიოდულობით ხარკოვში აფეთქებების ხმა ისევ ისმის. ახლა მთავარი შეტაკებების ადგილი სწორედ ეს ქალაქია. დაღუპულია ათობით ადამიანი. სოციალურ ქსელში ვრცელდება შემზარავი კადრები, როცა მოწინააღმდეგის რაკეტები პირდაპირ საცხოვრებელ კორპუსებს ეცემა. ოკუპანტი მხარე ხარკოვს გრადის ტიპის არაკეტო სისტემების გამოყენებით ბომბავს. ხარკოვში სადანგო ქარხანაში გამთენიისას ზედიზედ ორი აფეთქების ხმა გაისმა. კადრებში ჩანს ბოლი, რომელიც ქარხნის ტერიტორიიდან ამოდის. ადგილობრივები ამბობენ, რომ აფეთქება იმდენად ძლიერი იყო, რომ ახლო მდებარე შენობები შეაზანზარა. სოციალურ ქსელში გავრცელდა მტრის განადგურებული ტექნიკა, რომელიც ქალაქის ქუჩებშია მიტოვებული. უკრაინის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, რუსულმა მხარემ ამ დრომდე პირადი შემადგენლობის 5300 ჯარისკაცი დაკარგა, ასევე 29 ერთეული თვითფრინავი, ამდენიმე ვერტფრენი, 191 ტანკი და 816 ჯავშან მანქანა. სააგენტო უნიანის ინფორმაციით კი მტერმა ქალაქ ახტირკში ვაკუუმის ბომბები გამოიყენა, რომელიც ჟენევის კონვენციით აკრძალულია. ქალაქ ზაპოროჟიეში კი მოსახლეობას იარაღს ურიგებენ. ადგილობრივები აკონკრეტებენ ადგილს და მოუწოდებენ მოხალისეებს მათი რიგები შეავსონ. აი აქ ცირკის პირდაპირ იარაღს არიგებენ. ვისაც სურვილი გაქვთ, მოდით, შემოგვიერთდით და აიღეთ იარაღი უკრაინის დასაცავად. რამდენიმე აფეთქება მოხდა ასევე ქალაქ ირპენში. დაღუპულთა და დაშავებულთა შესახებ ინფორმაცია არ გავრცელებულა. მოსახლეობას ქალაქის მერმა მიმართა. ჩვენმა შეიარაღებულმა ძალებმა მტრის თავდასხმა მოიგერია. წინააღმდეგობას უწევთ. გთხოვთ დარჩით სახლებში, გარეთ ნუ გამოხვალთ. ამის პარალელურად კი უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი რუსეთის მოქალაქეებს მიმართავს.
შეხედეთ რა გადააქცია თქვენი ქვეყანა ვლადიმერ პუტინმა. Მან ჩვენს ქვეყანაში გამოაგზავნა თქვენი შვილები, მეუღლეები რომ დაიპყრონ ჩვენი მიწა, დაანგრიონ ჩვენი ქალაქები. Უკრაინელებს ეს ომი არ უნდოდათ, მაგრამ იბრძვიან საკუთარი ტერიტორიისთვის, საკუთარი სახლებისთვის. Ყოველი ადამიანი იღებს იარაღს და იცავს თავის ქვეყანას. Პუტინმა ომში ჩაგითრიათ, მის შედეგებს კი თქვენი მკით. Სოფლიო უკრაინის დასაცავად გაერთიანდა რომ პუტინი შეაჩეროს. Თქვენ ძალიან მარტივი ინსტრუმენტი გაქვთ ამის შესაჩერებლად. Მოსთხოვეთ პუტინს შეწყვიტოს ომი. Უკრაინა თავს არავის დასხმია და არც აპირებს. Ჩვენ მშვიდობა გვინდა. საერთაშორისო მედიაში ვრცელდება ცნობა, რომ უკრაინაში 400-ზე მეტი დაქირავებული მებრძოლი იმყოფება, რომლებსაც ვოლოდიმირ ზელენსკი მიზანში ჰყავთ ამოღებული. Შექმნილი ვითარებიდან გამოსავალს უკრაინის პრეზიდენტი საერთაშორისო თანამეგობრობის მხარდაჭერაში ხედავს. ვოლოდიმირ ზელენსკი ევროკავშირის წევრ ქვეყნებს უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანების სპეციალური პროცედურით მიერთების თხოვნით მიმართავს. Მიმართავთ ევროკავშირს და უყოვნებლივ დაიწყოს უკრაინის სპეციალური პროცედურით მიერთების საკითხზე მსჯელობა. Მადლიერი ვართ ევროპელების გვერდით დგომით. Ჩვენი მიზანია ვიყოთ ევროპელებთან ერთად ევროკავშირში და ვიყოთ რაც მთავარია მათთან თანაბარი უფლებებით. Კიევში კომენდანტის საათია გამოცხადებული. Საერთაშორისო მედია წერს, რომ მოსახლეობა გაფრთხილებულია, რომ შეზღუდულ საათებში გარეთ გამოსვლის შემთხვევაში კრემლის აგენტებად ჩაითვლებიან და ლიკვიდაციის საფრთხე დაემუქრებათ. Სიუჟეტის ავტორი ლევან ფუჩხოა გვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ლევან, რაც შეეხება მოლაპარაკებებს, რომელიც უკრაინის მოსაზღვრე ბელარუსში ამ წუთებში მიმდინარეობს, რა დეტალებია ამ დროისათვის ცნობილი? Მოლაპარაკების ერთ-ერთი მონაწილე მიხაილო პოდოლიაკი აქვეყნებს სტატუსს, რომლიდანაც ვიგებთ, რომ დახურული მოლაპარაკების პირველი ორი რაუნდი დასრულდა და ახლა მხარეები მესამე რაუნდზე მსჯელობენ. ბუნებრივია, რომ შეხვედრის დეტალები ამ ეტაპზე უცნობია. მოლაპარაკებისთვის შეირჩა ბელარუსის ტერიტორია, გომელის რაიონი, მდინარე პრიპიატის სიახლოვეს. სხვათაშორის ეს არის ის რეგიონი, რომელიც ჩერნობილის კატასტროფის დროს ყველაზე მეტად დაზარალდა. რაიონი მდებარეობს უკრაინის საზღვართან ძალიან ახლოს. უკრაინულ მედიაში ვრცელდება ცნობა, რომ უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე შეხვედრის ზუსტი ადგილი არ კონკრეტდება. Ასევე ვრცელდება ცნობა, რომ ბელარუსის პრეზიდენტი ალექსანდრ ლუკაშენკო გუშინ თავის უკრაინელ კოლეგას ზელენსკის ტელეფონით ესაუბრა. მხარეები შეთანხმდნენ, რომ უკრაინული მხარე რუსეთის დელეგაციის წარმომადგენლებს ყოველგვარი წინაპირობის გარეშე შეხვდებოდა. უკვე დღეს კი მედიის ინფორმაციით ბელარუსის პრეზიდენტმა რუსეთის პრეზიდენტს დაურეკა და უთხრა, რომ სამშვიდობო მოლაპარაკებები გარკვეული დროით გადადებული იყო იმის გამო, რომ შეხვედრაზე მისვლას უკრაინული მხარე აგვიანებდა. ეს მოლაპარაკებები თბილისის დროით პირველ საათზე უნდა დაწყებულიყო, მაგრამ ის 2 საათის დაგვიანებით შედგა. დელეგაციაში უკრაინული მხრიდან იმყოფებიან ფრაქცია ხალხის მსახურის თავმჯდომარე დავით არაჰამია, უკრაინის თავდაცვის მინისტრი, პრეზიდენტის ოფისის ხელმძღვანელის მრჩეველი და დეპუტატები. Რაც შეეხება რუს მხარეს, მას პუტინის თანაშემწე ხელმძღვანელობს. ასევე მონაწილეობენ ბელარუსში, რუსეთის ელჩი, დუმის საერთაშორისო კომიტეტის ხელმძღვანელი, ასევე საგარეო და თავდაცვის მინისტრების მოადგილეები. Რამდენხანს გასტან შეხვედრა, როგორც უკვე გითხარით, ამ დროისთვის უცნობია. Მადლობა ლევანის, ლევან ფოჩხუა იყო. Უკრაინაში შეჭრა და სამხედრო მოქმედებების წარმოება საერთაშორისო სამართლის წესებსა და პრინციპებს ეწინააღმდეგება. პრემიერ-მინისტრი კიდევ ერთხელ ადასტურებს საომარ მდგომარეობაში მყოფი ქვეყნის მხარდაჭერას. ირაკლი ღარიბაშვილის დავალებით ჰუმანიტარული ტვირთი უკვე უკრაინისკენ არის. საქართველო უზრუნველყოფს და მზად არის, რომ მეტი გააკეთოს ჩვენთან მყოფი უკრაინელებისათვის. საგარეო უწყება კი ყველა ფორმატში მაქსიმალურ ჩართულობას განაგრძობს. საქართველოს მკაფიო პოზიცია, რომ საერთაშორისო ასპარეზზე კარგად ჩანს, ამას ამერიკის ელჩის განცხადებაც ადასტურებს. ნინო არღვლიანის სიუჟეტი ნახოთ. საქართველოდან გაგზავნილი ჰუმანიტარული დახმარება უკვე უკრაინაშია. ჩვენი ქვეყანა ომის რეჟიმში მყოფ მეგობრებს ჰუმანიტარულის გარდა პოლიტიკურ დახმარებას ჰპირდება და ის, რომ საქართველოს ხმა საერთაშორისო ტრიბუნიდან უკვე მკვეთრად ისმის, ეს დღეს პრემიერ-მინისტრმა თქვა. ყველა საერთაშორისო ფორმატში იქნებოდა ეს ეუთოს მინისტერიალი, იქნებოდა ეს გაეროს ფორმატში, ყველა დონეზე მტკიცე მხარდაჭერა გამოხატეთ უკრაინის მიმართ და სოლიდარობა. ჩემი დავალებით საქართველოს მინისტრმა მიიღო მონაწილეობა ეუთოს მინისტერიალში. საქართველო მიუერთდა ევროკავშირის დოკუმენტს. ამით კიდევ ერთხელ ხაზგასმით კაფიოდ გამოხატეთ მხარდაჭერა უკრაინის მიმართ და ჩვენი სოლიდარობა ვაჩვენეთ ჩვენს უკრაინელ ძმებს და დებს. ასევე ჩვენ მხარი დაუჭირთ ევროპის საბჭოს გადაწყვეტილებას რუსეთისთვის უფლების შეჩერების შესახებ. უკრაინის დედაქალაქი იბომება. და ამის შემჩერებელი დღეს ხედავთ, რომ არავინ არ არის. Თქვათ პირდაპირ, რომ სანქციები არ არის ეფექტური საშუალება.
საქართველოს პრემიერის ვრცელი განცხადების ნაწილი იყო განცხადება სანქციებთან დაკავშირებითაც. ირაკლი ღარიბაშვილმა 25 თებერვალს ნათქვამი დღეს კიდევ ერთხელ განმარტა, სადაც ის ომის წინააღმდეგ დასავლეთის მიერ დაწესებულ სანქციებზე საუბრობდა. თუ რას ნიშნავს ჩვენთვის, რას ნიშნავდა რუსეთის ბაზრის გახსნა, რომელზეც სააკაშვილი როგორც მოგახსენეთ, ომის შემდეგ ყოველ წელს დაჟინებით მუშაობდნენ ამ საკითხზე. Magram ver miaghtsies 2013-2018 წლებში საქართველოს რუსეთში ჯამში ექსპორტირებული არის 2 მილიარდი დოლარის აგროსასურსათო პროდუქცია. სხვა პროდუქციის ექსპორტი ჯამური ღირებულება შეადგენს 3 მილიარდ დოლარს. 1 მილიონი ქართველი თან მოქალაქე ცხოვრობს რუსეთში. და ყოველწლიურად საშუალო გადმორიცხვების ჯამური ღირებულება შეადგენს დაახლოებით 500 მილიონს. ჯამურად ეს რომ მოუთავოთ ეს გამოდის А 12 миллиардზე მეტი. Ანუ რას მთხოვე რო საკუთარ ხალხს დაუწესოთ სანქციები. ეს ვის მოაგდება ეს ყველაფერი შემოსავალი მოაგდება ჩვენს ხალხს. ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს ეკონომიკას. ირაკლი ღარიბაშვილის შემდეგ სოლიდარობა მეგობრებისთვის მინისტრებისგან მოვისმინეთ. ემოციური იყო ქვეყნის პირველი დიპლომატის განცხადება. დავით ზალკალიანი ამბობს, რომ მაშინ როცა ოკუპანტი ქვეყანა ცენტრალურ მაგისტრალთან 40 კილომეტრში დგას, სიფრთხილეს ალტერნატივა არ აქვს. ხელისუფლება როგორ ასეთი სიფრთხილით არ უნდა ეკიდებოდეს პროცესს, როდესაც 40 კილომეტრში აი აქვე დგანან, აქვე არიან ავტობანიდან ჩას. მათი ოკუპაციის შედეგი. ეს არის რომ გვალაპარაკებს ეს პასუხისგებლობა, დიდი პასუხისგებლობა თქვენს წინაშე, ჩვენი შვილების წინაშე. მე არ მინდა იგივე გავიხილო საქართველოსში, რაც 2008 წელს იყო აქ. რეკორდულად მოკლე დროში ერთ დღემდე ვადაში მოგროვდა ტვირთი. 100 ტონამდე ტვირთი, ძირითადად სამედიცინო საშუალებები, ასევე სხვადასხვა მედიკამენტები. თავრობის ადმინისტრაციის შემდეგ პარლამენტში ვინაცვლებთ დეპუტატებს ოპოზიციიდან უკრაინის მიმართ საქართველოს ხელისუფლების პოზიციები არ მოსწონს. თავად სახელისუფლებო გუნდი კი ოპონენტებს პოლიტიკურ დემაგოგიაში ადანაშაულებს. სანქციებს შეუერთდება თუ არ შეუერთდება საქართველო რა იცვლება ამით ასობით ათასი ჩვენი ქვეყნის მოქალაქისთვის, რომელიც არის დამოკიდებული იმ გზავნილებზე, რომელიც ქვეყანაში შემოდიოდა რუსეთიდან და უკრაინიდან და ვეღარ შემოვა. ვერავისგან ვერ მივიღებ ჩვენ იმ ბრალდებას, რომ ჩვენ არ ვართ სიმართლის მხარეს, ჩვენი ქვეყნის მხარეს და ისტორიის მხარეს. ეს არის სირცხვილი. წინა კვირაში გამართა სამი საპარლამენტო ასამბლეა, რომელზეც აი ეს ქალბატონები და მათი ბატონები, თანამშრომლები, თანაპარტიელები არც ერთს არ დაესწრნენ. სადაც საქართველოს და ჩვენმა საპარლამენტო ასამბლეებმა გააკეთეს ძალიან მკვეთრი განცხადებები და სხვა ქვეყნებთან ერთად დავდექით საერთაშორისო სამართლის, უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის, სუვერენიტეტის და ომის დაგმობის მხარეზე. ქართველ ოპოზიციონერთა შეფასებები დღეს მკაფიოდ ასწდა ამერიკელი დიპლომატის პოზიციას. კელი დეგნანი ამბობს, რომ საქართველოს გზავნილები უკრაინის მიმართ მოსწონს და ამბობს, რომ ჩვენი ქვეყანა ღირსეულად იცავს მეგობრებს გაეროსა და ევროსაბჭოში. საერთაშორისო საზოგადოება არის ერთიანი და უპირისპირდება რუსეთის აგრესიულ ქმედებებს. მათ შორის საქართველოსაც მკაფიოდ დააფიქსირა საკუთარი პოზიცია და დაგმო რუსეთის აგრესია უკრაინაში. ჩვენ ასევე ვხედავთ რეაგირებას და დახმარებას მთავრობის, ბიზნესის და ზოგადად ქართული სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან. უკრაინის მიმართ საქართველოს მხარდაჭერა სტრატეგიული პარტნიორების გარდა მოსწონთ ანალიტიკოსებსაც. პოლიტიკა რეალურად სიფრთხილის ხელოვნება. ჩვენი სახელმწიფო სწორედ ამას აკეთებდა. ჩვენ ნახეთ იგივე მწარე გამოცდილება გვაქვს 2008 წელს, როდესაც სწორედ პიარზე გათვლილმა პოლიტიკამ, პოპულისტურმა ნაბიჯებმა რა მოუწოდა ჩვენ ქვეყანას. ბორელიმ დღეს კონკრეტულად განაცხადა, რომ საქართველოს შემდეგ დიდი ალბათობით მოდის უკრაინის, შემდეგ დიდი ალბათობით მოდის საქართველოს და მოლდოვას ჯერი. როგორც წარმოგიდგენიათ ახლა, აქ სპეკულაციური განცხადებები. როგორ წარმოგიდგენიათ აქ რაღაცა სამხედრო ყიჟინა, რას გამოიწვევს? მე არ მინდა ეს რომ წარმოვიდგინო, იმიტომ რომ ჩვენ ერთხელ ნახეთ ასეთი არასწორი დამოკიდებულება 2008 წელს, როდესაც თბილისამდე მოვიდა რუსული სამხედრო მანქანა. უკრაინისთვის ერთიანი მსოფლიო ახლა ერთობლივად ფიქრობს, როგორ შეაჩეროს რუსეთი, უფრო ზუსტად კი ვლადიმერ პუტინი, რომელიც საერთაშორისო სამართლიდან გავიდა.
Nino Arglianțan ertat vart pirdapir eterchi Nino rogorc vici sakartvelos prezidentits aktivurat martav shekhodrebs saprangetchi unda shemdgar iqo messi da macronis audiencia Хати анцутებში მიმდინარეობს ორი ქვეყნის პრეზიდენტების შეხვედრა საფრანგეთის დედაქალაქში მაყურებელი კადრში ხედავს რომ სალომე ზურაბიშვილს ემანუელ მაკრონი პირადად მასპინძლობს ის პარიში იმყოფება და ჩვენი ინფორმაციით მთავარი თემა ბუნებრივი არის რუსული აგრესია და უკრაინაში მიმდინარე პროცესები რაზე გამახვილდება უფრო კონკრეტულად შეხვედრაზე ყურადღება ამას შეხვედრის დასრულების შემდეგ მოვისმენთ მანამდე კი Stat vicit, უკვე რაზე ისაუბრეს საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა საქართველოში ეს შეხვედრა რამდენიმე წუთის წინ გაიმართა და როგორც მთავრობის ადმინისტრაცია ავრცელებს განცხადებას ირაკლი ღარიბაშვილმა დიპლომატს კიდევ ერთხელ დაუფიქსირა მისი მხარდაჭერა უკრაინის მიმართ და კიდევ ერთხელ თქვა ამ შეხვედრაზე რომ რუსეთი უკრაინაში შეჭრით კიდევ ერთხელ არღვევს საერთაშორისო სამართლის ნორმებს გარდა ამისა ღარიბაშვილმა Diplomat detaliat uambo politicuri de humanitarul im xarda cerise sa xeb rad sa cartolom gatia Ucraina stan mimarte bashi dresuet keli degnani shekhta vicepremier sa gare osakmeta ministrs David Zalkalians da am shekhodraze isevergorts premier tan shekhodraze diplomat ma cartol politikoseps madloba gada ukhada im akcentebistvis da ganxadebebistvis rasats kartulim khare Ucraina stan mimarte bashi aketebs da aseve madloba gada და უხედა როგორც ჰუმანიტარული ასევე პრაქტიკული მხარდაჭერისთვის კიდევ ერთი საუბარი შედგა დავით ზალკალიანსა და გაერთიანებული სამეფოს სახელმწიფო მინისტრს შორის ამ ინფორმაციას უკვე საგარეო საქმეთა სამინისტრო ავრცელებს და ამ შეხვედრაზეც ბუნებრივია საუბარი დაეთმო უკრაინას სადაც გაერთიანებული სამეფოს სახელმწიფო მინისტრმა ქართულ მხარეს კიდევ ერთხელ დაუფიქსირა ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მხარდაჭერა და ამ საუბრისას მან უთხრა დავით ზალკალიანს ისიც რომ მომატებული საფრთხის ფონზე მსოფლიო ახლა საქართველოს გვერდითაც დგას ეს არის განცხადებები რომელიც დღის ბოლოს გაკეთდა და როგორც მაყურებელმა იცის ახლა მსოფლიო ლიდერების ყურადღება სწორედ უკრაინის მისამართით არის და მსოფლიო ლიდერები ახლა სხვადასხვა ქვეყნებში მსჯელობენ თუ როგორ შეაჩერონ რუსეთის პრეზიდენტი მადლობა ნინო არგლიანი იყო წუთიერი დუმილი დაწყებული ბიურო რამდენიმე წუთში ხმაურიან სხდომად იქცა. ოპოზიცია ამჯერად საკანონმდებლო ორგანოში უკრაინის ელჩის მიწევას ითხოვს. პარლამენტის თავმჯდომარე იგორ დოლგოვს გასულ კვირას უკვე შეხვდა, თუმცა ქართული ოცნება მზად არის დიპლომატთან კიდევ ერთი და გაფართოებული შეხვედრა გამართოს. ოპონენტების დღევანდელი ქცევის გათვალისწინებით მართველ პარტიას მიაჩნია, რომ პლენარული სხდომაც პოლიტიკურ შოუდ იქცევა. სოფო ბერიძე სიუჟეტის შემდეგ ჩაბორთვება. აგებული რუსეთის მხარეს ხარ. კარგად გიყავით. დასლაპარაკოთ. აი, გააგრძელე ესე მსჯელობა რა აზრია. იეგო ხუჩიას ეს საკუთარი კოლეგებისთვის მთავრობის მეთაურის დღევანდელმა განცხადებებმა თქმევინა. ბრალდება მოღალატეობაზე ქართული ოცნების შემადგენლობა თანაბრად აღაშფოთა. ბიუროს ხტომაც დეპუტატებს შორის მწვავე დაპირისპირებაში გადაიზარდა. ისმოდა შეურაც მყოფელი სიტყვები და ხუჩიას მისამართით ბრალდება დეზერტირობის წახალისების თაობაზე. მორალში ხართ გადანგრეულები, მართლა? შენ პირადად, შენ პირადად ამორალური ადამიანო, მართლა? ვის მორალდელა ბარაგო, შემარჩიე. არაგაში და არაგაცები პარტია რუსების მხარეს ხართ, ეგ არის პრობლემა. იუნგერების საფლავი შენთვის რამეს რო ნიშნავდეს? დეზერტირობას არ დაუჭირდი მხარდა დეზერტირების პარტიას არ შეგა. შენი პრეზიდენტი იყო რომ ხოხავდა იქ სწორედ რა. ყველაფერი ამით არ დასრულებულა. ხათუნა სამნიძემ გიორგი ამილახვარი მისი მისამართით გინებაში დაადანაშაულა. ეს ოპოზიციონერი დეპუტატიც მიიჩნევს რომ მაშინ როცა ევროპაში რუსეთის მიერ გაჩაღებული ომია, პრემიერ-მინისტრის პოზიცია მოღალატეობრივია. ქართული ოცნება ამბობს რომ ოპონენტებს იმ მასშტაბის შეურაცხყოფას რაც ოკუპანტის მომხრეობას გულისხმობს, არავინ აპატიებს. რომელიც ჩვენს უკრაინის მხარდაჭერას შეიტანდა ეჭვს
კანონმდებლებმა მშვიდად მსჯელობა ვერც მაშინ შეძლეს, როცა საქმე პარლამენტში უკრაინის ელჩის მოწვევა შეხო. ოპოზიციას უნდა, რომ გერმანიის ბუნდესტაგის მსგავსად უმძიმეს წუთებში საქართველოს პარლამენტის ტრიბუნა უკრაინელ დიპლომატს დაეთმოს და ასე საქართველო მეგობარი ქვეყნის მიმართ სოლიდარობა კიდევ ერთხელ გამოხატოს. მართულ პარტიას ოპონენტების გულწრფელობის არც ახლა შეჯერა. მიმდინარე კვირას საქართველოს პარლამენტის პლენარულ სხდომაზე განსაკუთრებული ყურადღება უნდა გამოვიჩინოთ იმ ვითარების გარშემო, რომელიც დღეს არის შექმნილი უკრაინაში. თქვენ არც უკრაინა არ გადარდებთ და არც მშვიდობა არ გადარდებთ უკრაინაში და ყველაფერს აკეთებთ იმისთვის, რომ დადგა ჩოუები. თუ თქვენ საქმიანი ის გვინდა, რა ქვია, დისკუსია უკრაინის ელჩს შევხვდეთ ყველანი ერთად. ბუნდესტაგში მაღალი პოლიტიკური კულტურაა, სამარცხვინოება თქვენ. თქვენ მიგაჩნიათ, რომ ბატონი დოლგოვი მე მინდა, რომ მოვიდეს პარლამენტში, იმიტომ რომ იქ მე დავდგა შოუ მისთვის. ნიკა, ძვირფასო, ვიცი რა შეა საქმე? აი შენნაირი ადამიანი, ის კი არ არის სირცხვილი, რომ საგარეო კომიტეტს ხელმძღვანელობს ამ ქვეყანაში, არამედ პარლამენტის წევრის მანდატი რო აქვს, ესეც კი ძალიან დიდ სირცხვილად მიმაჩნია. ქალბატონო სამართლე, სალომე, გაძლევთ გაფრთხილებას. გაძლევთ გაფრთხილებას და დაგატოვებინეთ ბიუროს. ნიკ, ხელის აწევით დავადასტუროთ, რომ ხო საქართველოს პარლამენტში სხდომაზე, სადაც იქნება პოლიტიკური განცხადებები, მოვიწვიოთ, რომ საქართველოს მოსახლეობას მიმართოს თუნდაც მადლობისთვის, თუნდაც და კარგია, შალვა, რომ შეხვდით დოლგოვს. გასაგებია, რატო უნდა კითხოთ? კარგი. შალვა პაპუაშვილი ერთ-ერთი პირველი იყო, რომელმაც რუსეთის მიერ ომის დაწყებიდან მალევე იგორ დოლგოვს პარლამენტში უმასპინძლა ბიუროს დღევანდელ სხდომაზე განვითარებული მოვლენების შემდეგ პირველ კანონმდებელს სჯერა, რომ გასულ კვირას ოპოზიცია რიგარეშე სხდომას პოლიტიკური შოუსთვის ითხოვდა. ეხლა რო ამბობთ ელჩის მოწვევასთან დაკავშირებით, ესეც გაქვთ რაღაც მითითებული მუხლი, რომელიც არაფერ შუაში არ არის ელჩთა, მიყავთ ყველაფერი იქით, რომ იყოს რაღაცა ეს გაურგებრობა და აღალ მაყარ. აქედანვე ჩანს, რასაც სავარაუდოდ ოპოზიციის ნაწილი რასაქციელზეც გვექნება ხვალ სამწუხაროდ სანახავი საქართველოს მოქალაქეებს და უკრაინის მოქალაქეებს, რომლებიც ეხლა ბუნკერებში არიან, იბრძვიან ყოველ დღე. მათ ადამიანები ეკარგებათ, ახლობლები ეკარგებათ და აქ საცირკო წარმოდგენების გამართვა პარლამენტის სხდომათა დარბაში და აი ამ რეაქციებმაც აჩვენა რიგარეშე სხდომასთან დაკავშირებით, რაც იყო ჩანაფიქრი საერთო ჯამში. არ არის საკამათო ჩვენი სოლიდარობა, არ არის საკამათო ის, რომ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი და უსაფრთხოების საკითხები ეხლა ამ მომენტში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის. ვიდრე დეპუტატები ერთმანეთს დაუპირისპირდებოდნენ, იყო წუთიერი დუმილი მათ პატივსაცემად, ვინც უკრაინაში რუსეთის გაუმართლებელ აგრესიას და ევროპაში პუტინის მიერ დაწყებულ უსამართლო ომს უკვე შეეწირა. და სოფო, საინტერესო არის დღევანდელი დღიდან გამომდინარე, რა დღის წესრიგია უკვე ხვალინდელ სესიაზე? ტრადიციული დღის წესრიგის შესაბამისად გამართება ხვალინდელი პლენარული სხდომა, ეს კი ნიშნავს იმას, რომ დეპუტატებს ექნებათ პოლიტიკური განცხადებების გაკეთების შესაძლებლობა. დიდი ანალიზი არ სჭირდება იმას, რომ განცხადებების უმრავლესობა დაეთმობა უკრაინაში ოკუპანტის მიერ დაწყებულ ომს. ამ თემაზე დღეს საკუთარი პოზიცია ბიუროს სხდომის დაწყების წინ კიდევ ერთხელ დააფიქსირა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილი. ამბობს, რომ ეს არის უკრაინის წინააღმდეგ არნახული აგრესია, ომი, რომელსაც ყოველდღიურად მოაქვს მსხვერპლი და რომ ამ ომში საქართველო უკრაინის მიმართ არის სოლიდარული. მეხუთე დღეა პუტინის რუსეთის გაუმართლებელ ნაბიჯებს არა მხოლოდ ოფიციალური პირები, არამედ საქართველოს ყველა მოქალაქე ერთხმად გმობს. მადლობა, ეს სოფო ბერძე იყო. და ეს წუთია გავრცელდა ინფორმაცია, რომ რუსეთ-უკრაინას შორის მიმდინარე დიალოგი ეს წუთია დასრულდა. მხარეები უკვე დედაქალაქებისაკენ ბრუნდებიან დამატებითი კონსულტაციებისათვის. ჩვენ, რა თქმა უნდა, მიუყვებით მოვლენებს და ვნახოთ თუ რა იქნება სიახლე ამ პერიოდის განმავლობაში. გამოშვების მსვლელობისას უკვე იქნება რაიმე ახალი ამბავი. მანამდე განვაგრძოთ გამოშვება. მოსახლეობის ბრაზის გაზრდა, პატრიოტის როლში მორგება და ხელისუფლებაზე ზეწოლა. როგორ გეგმავს ოპოზიციის ნაწილი უკრაინის გასაჭირის გამოყენებას? კონკრეტული დღის წესრიგი, კონკრეტული პუნქტებით სააგენტო კვირამ გაასაჯეროა. ნაკლები პოლიტიკური აქტიურობა საჯარო და მოქალაქეების ახალგაზრდების მეტად გამოყენება. მართულ გუნდს ეს ჩანაფიქრი არ აკვირვებს. ნაციონალები კი მათი პარტიიდან გაჟონილი ინფორმაციის უარყოფას გულმოდგინედ ცდილობენ. მეგინ არსავიძეს სიუჟეტი ნახოთ. ეს კითხვა არ დასრულებია ერთი წუთი.
გისმენთ გისმენთ აი ანუ და მე რა გეკითხავ რუსეთ უკრაინის მას ეს ძალიან გავით ძალიან უკრაინული ანუ რას ნიშნავს ისეთ რა მე ვაკუფლება არა პასუხობ რუსული პროპაგანდის კითხავს არ პასუხობ ნაციონალური მოძრაობის ტაქტიკა უცვლელია სააკაშვილის პარტია ტელეკომპანია იმედს უცვლელი და უარგუმენტო ბრალდებით უტევს იმედის პრორუსულობაზე საუბარმა ბოლო რამდენიმე დღეა ორგანიზებული სახე მიიღო თემა ჯერ სოციალურ ქსელში გააქტიურეს მოგვიანებით კი ჟურნალისტებთან ღია დაპირისპირებაში ნაციონალური მოძრაობის ლიდერები შევიდნენ გაღიზიანდნენ იმდენად რომ ჟურნალის პირადი შეურაცხყოფაც მიაყენეს კვირაჯი არის ხელისუფლების პროპაგანდისტული ერთ-ერთი მანქანა ნაციონალური მოძრაობა თავის გეგმების შესახებ ღია და საჯაროდ გამოაცხადებს აცხადებს და გამოაცხადებს შემდეგშიც დასამალი არავის არ აქვს დავით კირკიტაძე მედიაში გავრცელებულმა ინფორმაციამ გააღიზიანა სააგენტო კვირამ ნაციონალური მოძრაობის გეგმები გაშიფრა და პარტიის ოფისიდან მიღებული ინფორმაცია გამოაქვეყნა მესიჯი უნდა იყოს როცა მართველი ძალა კოლაბორაციონისტულად იქცევა როცა არ ეხმარება ომში მყოფ უკრაინას არ უერთდება სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ და ასე შემდეგ ამიტომ უნდა დაინიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები ხალხში არსებული ბრაზი უფრო უნდა გაღვივდეს და მიიმართოს ხელისუფლებისკენ ბევრჯერ გავიმეოროთ და ყველას თავში ჩავუბეჭდოთ რომ საქართველოს და უკრაინის ომი ერთი ომია და თუ საჭირო ამ ომში საქართველოს უნდა ჩაერთოს გაბრაზებული მოსახლეობის თვალში უნდა წარმოვჩინდეთ როგორც პატრიოტული ძალა პრემიერ-მინისტრის განცხადებით ოპოზიცია ისევ ვიწრო პარტიული ინტერესებით მოქმედებს ირაკლი ღარიბაშვილი ამბობს რომ ოპონენტებს საზოგადოება შეცდომაში შეყავთ ეგრეთ წოდებული მარგინალური დესტრუქციული ოპოზიცია ცდილობს ჩვენი მოქალაქეების კეთილშობილურ გრძნობებზე თამარს, მათ გამოყენებას, მანიპულირებას და რა თქმა უნდა მათ შეცდომას შეყვანას. ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენს რადიკალურ ოპოზიციას უხარიათ, უნდა ითქვას პირდაპირ, უკრაინაში ომი და რომ ითქვან ყველა უბედურებაში საკუთარ ანგარებას ხედავენ, საკუთარ ანგარებას ეძებენ და საკუთარ ინტერესს ეძებენ. მათი მიზანი არის რომ განმეორდეს ის უბედურება, რომელიც 2008 წელს ვერ არიდეს ჩვენს ხალხს და ჩვენს ქვეყანას. გვახსოვს კარგად, თუ როგორ მოიქცა მაშინდელი ხელისუფლება, მთელ მსოფლიოს დაამახსოვრა ხალსუხების შამით და რომ ითქვენ მიწაზე ფორთხით. კარგად გვახსოვს, გაქცეული მთავარსარდალი, გაქცეული სხვა პოლიტიკოსები, მთავრობის წევრები, პარლამენტარები, ქვეყანა დატოვეს მათ ომის დროს, მეხსიერებაში რომ ითქვენ საშინლად ჩაიბეჭდა ის უსაფრთხოების საბჭოს თომა, რომელიც 9 აგვისტოს გაიმართა. მაშინ როცა ჩვენი გმირები იღუპებოდნენ ბრძოლის ველზე, ამ დროს მთავრობის წევრები მაშინდელი სააკაშვილის მეთაურობით ხუმრობის ხასიათზე იყვნენ. და დღეს იგივე ხალხი გვიკიჟინებს ჩვენ რომ ჩავერთოთ ომში. სანქციები დაუწესოთ თურმე რუსეთს. გეზერაშვილი, რომელიც მაშინ იმ დროს იყო თავდაცვის მინისტრი, ომის დროსაც კი რიცხავდა საკუთარ ოფშორულ ანგარიშებზე ბიუჯეტის ფულებს. ჯარის თავდაცვის ბიუჯეტის ფულებს რიცხავდა ბატონი კეზერაშვილი. ყველაზე დიდი კორუმპირებული, რომელიც დღეს პროვოკაციულ ანტიკორუფციულ მოძრაობას აფინანსებს ქვეყანაში. ოპოზიცია ცანცარებს, დღეს პრემიერ-მინისტრი კი არ უნდა გადადგეს, ჩვენი ოპოზიცია უნდა გადადგეს. ჩვენ გვჭირდება პასუხისმგებლიანი ოპოზიცია, რომელიც სახელმწიფოს დაეხმარება იაროს სწორ გზაზე და არა პირიქით. რაი ამ კონკრეტული პრემიერ-მინისტრის შემთხვევაში და ამ ხელისუფლების შემთხვევაში ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ყველანი ვიყოთ და პირველ რიგში თქვენ საზოგადოება დაცულები, რომ თქვენი შვილები დილით რომ იღვიძებენ, არ გაიღვიძონ ცრემლებით. თუ ეს არის ჩვენი შეცდომა, ეს ძალიან კარგია. ნაციონალურმა მოძრაობამ საკუთარი გეგმის განხორციელება უკვე დაიწყო. მათ შორის საუბარი დაიწყეს სანქციების დაწესების აუცილებლობაზე, რომელიც საჰაერო სივრცის დაკეტვას ეხება, თუმცა ოპოზიციაში ერთიანობა არ არის. ყოფილი თანაგუნდელების პოზიციას არ იზიარებს ლელოში წასული სალომე სამადაშვილი. ამაზე უნდა ვიმსჯელოთ, ეს არ არის ესეთი მარტივი საკითხი, იმიტომ რომ უნდა გესმოდეს, რა დარტყმას ვაყენებთ ჩვენ ამით, მაგალითად რუსეთს, რა დარტყმას ვაყენებთ სომხეთს და შესაბამისად ღირს თუ არა, ასე ვთქვათ, ამის დაუყოვნებლივ, ამის გაკეთების განხილვა. მართველი გუნდის შეფასებით ნაციონალური მოძრაობა ისევ რუსეთის ინტერესებით მოქმედებს და სააკაშვილის პარტიის დესტრუქციული დღისწესრიგი უცვლელია. ნაც მოძრაობას ნებისმიერი თემა, მათ შორის განსაკუთრებით ომის თემა, უნდა გამოიყენოს იმისათვის, რათა თავის პოლიტიკური დივიდენდი მიიღოს. ამაში რუსეთის ინტერესი დევს.
აი ეს არის ყველაზე საშიში. ცდილობენ რომ ახალგაზრდები ძალიან გულწრფელი მხარდაჭერა უკრაინის მიმართ გამოიყენონ საკუთარი მიზნების განხორციელებაში, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ეს არ გამოვა და ამ საშუალებას არც ქართველი ხალხი მისცემს და არც საქართველოს ხელისუფლება. გამოქვეყნებული გეგმის მიხედვით შესრულებულია კიდევ ერთი პუნქტი საპროტესტო აქციების სახალხო მოძრაობის სახელით კონცერტის ფონზე. სწორედ აქციიდან გვერდება ახლა მეგინ არსავიძე, რა ხდება რუსთაველის გამზირზე მეგი? აქ შეკრებილები არიან უკვე ადამიანები, რომლებიც სოლიდარობას გამოხატავენ უკრაინელების მიმართ, ამბობენ, რომ ორ ქვეყანას აქვს საერთო გამოწვევები და ის, რაც უკრაინაში ხდება, არის მიუღებელი, ამიტომ სოლიდარობის გამოხატვა საქართველოს მხრიდან მათი თქმით განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. პირველ რიგში იმისთვის, რომ უკრაინის მიმართ გამოხატოთ მხარდაჭერა ძიმე დროს და არა მარტო უკრაინის ბედი წყდება. მშვიდობას და განვითარებას ებრძვის რუსეთი დღეს იქ. რუსეთი არის საერთო მტერი ორივეს და ამიტომ გავართ ჩვენ აქ. ჩვენ ვართ მხარდაჭერისთვის გამოსული, ჩვენი მეგობარი სახელმწიფოსთვის, მეგობრებისთვის, რომელიც იბრძვიან რუსეთის იმპერიის და იმ გენოციდის წინააღმდეგ, რომელსაც ისინი ახორციელებენ 21 საუკუნეში. მეგობარი ქვეყნის მხარდაჭერას და სოლიდარობას მნიშვნელოვნად მიიჩნევენ მართველი გუნდის წევრები. დღეს თქვეს, რომ მისასალმებელია ფაქტი, რომ ხალხი ქუჩაში გამოდის და აპროტესტებს იმას, რაც უკრაინაში ხდება, თუმცა აქვე აცხადებენ, რომ აუცილებელია და საჭიროა, რომ პოლიტიკოსებმა ეს არ გამოიყენონ კონკრეტული პოლიტიკური მიზნებისთვის. ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ, თუ რას ამბობენ ისინი. მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, და ჩემი დიდი მხარდაჭერა, რა თქმა უნდა, თითოეულ ადამიანს, რომელიც გულწრფელად გამოხატავს გულისკივილს იმ ამბების გამო, რაც ჩვენ მოძმე უკრაინაში ხდება. სამწუხაროდ არის აქა-იქ მინიშნება იმაზე, რომ პოლიტიკური აქტორები ეცდებიან ამ გულწრფელი ემოციის საკუთარ სამსახურში ჩაყენებას. რაც რა თქმა უნდა, რომ ამორალური ქმედება მათი მხრიდან. ამ დროს, როდესაც რადიკალური ოპოზიცია პოულობს დროს იმისათვის, რომ უკრაინაში ომის ფონზე და ომით თავის პოლიტიკური სუბიექტური მიზნები განახორციელოს, ეს არის სწორედ არასწორი და ეს არის ანტისახელმწიფოებრივი. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოება, რომელიც გულწრფელად აპროტესტებს უკრაინაში მიმდინარე რუსეთის აგრესიას, ნამდვილად არ დაიჯერებს იმას, რომ ეს აქციები უნდა გადაიზარდოს ანტისახელმწიფო აქციებში. მიუხედავად იმისა, რომ კეთდება მოწოდებები იმასთან დაკავშირებით, რომ ეს აქციები არ იყოს პოლიტიკური შინაარსის, როგორც ჩანს, განსხვავებული არის მიხეილ სააკაშვილის გეგმა და ცდილობს, რომ ამ სოლიდარობაში საკუთარი როლი წინ წამოწიოს. რამდენიმე ხნის წინ იყო მისი პოსტი სოციალურ ქსელში და წავიკითხავთ, რა წერს ყოფილი პრეზიდენტი. დამიკავშირდა ზელენსკის ადმინისტრაციის უფროსი და მთხოვა მადლობა გადამეცა რუსთაველიძეზე შეკრებილი ხალხისთვის. მე ამდენი თვალებანთებული ახალგაზრდის ნახვის შემდეგ არასდროს ყოფილ ვარასე ამაყით. სუდათ ხომ მაინც არ ჩაივლის ეს განწირული სულისკვეთება, ესე იგი სწორ დროს ჩამოვედი აქ. გარდა ამისა, სიუჟეტში ითქვა, რომ ტელეკომპანია იმედი ბოლო დღეების განმავლობაში არაერთხელ გახდა დაუმსახურებელი კრიტიკის ადრესატი. ამას მიხეილ სააკაშვილიც შეუერთდა. მისი პოსტიდან სოციალურ ქსელში ირკვევა, რომ ის ტელეკომპანია იმედს უყურებს, თუმცა როგორც ჩანს, გარკვეული პრობლემა შეინიშნება შინაარსის გამოტანასთან დაკავშირებით, რადგან ტელეკომპანია იმედზე საუბრისას რუსულ ინტერესებზე ამახვილებს ყურადღებას, რაც ბუნებრივია, რომ სიმართლეს არ შეესაბამება. მადლობ მეგი, ეს მეგინ არსავიძე იყო. და ევროკავშირი უკრაინას 450 მილიონი ევროს ღირებულების სამხედრო დახმარებას გაუწევს. 27 სახელმწიფოს თავდაცვის უწყების ხელმძღვანელი ბრიუსელში უკრაინის არმიის გასაძლიერებლად და ბრძოლის ველზე მათი წარმატებისათვის იარაღის მიწოდებაზე მსჯელობს. უკვე რამდენიმე საათში ორგანიზაციის წევრებიდან კიევი პირველ მოიერის შეთვითვრინავებსა და საწვავს მიიღებს. ევროკავშირში ამბობენ, რომ რუსეთის ფედერაციამ მეზობელი სახელმწიფოს წინააღმდეგ გაუმართლებელი სასტიკი და უთანასწორო ომი დაიწყო და ამ საომარ მოქმედებებს პირდაპირი გავლენა აქვს ევროპის უსაფრთხოებაზე. ქეთი ქარდავა გვერდება. ქეთი. თავდაცვის მინისტრების შეხვედრა დასრულებულია. შეაჯამა დღევანდელი მსჯელობა პრესასთან. ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტმა ჯოზე ბორელმა განაცხადა, რომ უკრაინა მიიღებს იმდენი არახს და იმ მასშტაბის ფინანსურ დახმარებას, რამდენიც იქნება საჭირო იმისათვის, რომ ქვეყანამ, ევროკავშირის სტრატეგიულმა პარტნიორმა, დაამარცხოს საკუთარ მიწაზე აგრესორი. ეს ფონდი შეადგენს 9 მილიარდ ევროს, მაგრამ ბორელი ამბობს, რომ ევროკავშირი მზადაა ფონდი გაზა
საზარდოს გააჩნია თუ როგორ წარიმართება სიტუაცია და საომარი მოქმედებები, თუმცა დღეს ყველა ამაყობს ევროკავშირის წევრი ქვეყნებიდან და ნატოდან უკრაინელი ჯარისკაცების პროფესიონალიზმით და მათი იმედი აქვთ ბრძოლის ველზე. რუსეთის მიერ წარმოებული საომარი მოქმედებები ყოველდღიურად უთანასწორო ხდება. მამაცი უკრაინელი ჯარისკაცები გაბედულად იბრძვიან. კიევი წინააღმდეგობას უწევს. ამბობდნენ, რომ კიევის დაცემა რამდენიმე საათის საქმეა. ყველა შეცდა. კიევი, ხარკოვი, მარიუპოლი არ ეცემა. უკრაინას ჭირდება ყველა სახის იარაღი. ყველა წევრი ქვეყანა ორ მხრივ რეჟიმში დაეხმარება უკრაინას და ამასთან ერთად დახმარებას გაზრდის ევროკავშირის მიერ გამოყოფილი 9 მილიარდი ევრო საშუალებით. მადრიდში მობილიზაციას უკეთებთ ევროკავშირის სატელიტურ ცენტრსაც უკრაინის დახმარების გასაწევად. ძალიან სწრაფად მოქმედებთ, რადგან ომი ბიუროკრატიას ვერ დაელოდება. რუსეთთან ურთიერთობებში ახალი ეპოქა დაიწყო. ყველაზე სწრაფად, რაც უნდა გავაკეთოთ, ეს არის რუსულ გაზზე დამოკიდებულების შემცირება, რადგან ძალიან დიდ თანხას ვაძლევთ პუტინს, რომელსაც რუსეთის პრეზიდენტი სამხედრო აგრესიის დასაფინანსებლად იყენებს. ბორელმა განაცხადა, რომ სანქციები კიდევ უფრო მეტად გამკაცრდება და გამკაცრდება მანამდე, ვიდრე არ შეჩერდება რუსეთის ფედერაცია მეზობელი სახელმწიფოს ტერიტორიაზე და არ გაიყვანს ჯარებს უკრაინიდან. ამ სანქციების გამო ბორელი ამბობს, რომ ევროპელებსაც მოუწევთ ფასის გადახდა, მაგრამ ეს გარდაუვალი პროცესია. ბორელმა ჟურნალისტებს გაგვაფრთხილა, ჟურნალისტები, რომ ლტოლვილებს არავითარ შემთხვევაში არ ვუწოდოთ უკრაინელებს მიგრანტებს. ისინი არიან ადამიანები, რომლებიც სხვა ქვეყნებში ეძებენ მშვიდობას და ასევე ბორელმა თქვა, რომ არ უნდა მოიხსენიოთ ის, რაც ხდება ახლა უკრაინაში, რუსეთის აგრესიად ან რუსეთის მიერ დაწყებულ საომარ მოქმედებებად. უფრო სწორია, რომ ამ ყველაფერს დავარქვათ პუტინის ომი ან პუტირის რეჟიმის ომი. ბორელმა თქვა, რომ დღეს კიდევ ერთხელ სპეციალურ მიმართვას კომისია და ევროსაბჭო რუსი ხალხის მიმართ ჩაწერს და გაავრცელებს. მინდა დიფერენციაცია გავაკეთო პუტინსა და რუს ხალხს შორის. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ რუს ხალხს ეს ომი არ სჭირდება. ეს ომი დაიწყო პუტინმა ოლიგარქების დახმარებით. ჩვენი მხარდაჭერით მარტო უკრაინის გვერდით არ ვართ, ამით ვიცავთ ევროპის და მსოფლიო უსაფრთხოებას. მოგვიწევს ფასის გადახდა და საზოგადოებას უნდა აუხსნათ, რომ დიახ, ეს სიმართლეა, მაგრამ ჩვენ უნდა მზად ვიყოთ, გადავიხადოთ ეს ფასი დღეს, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში გაცილებით მაღალი ფასის გადახდა მოგვიწევს მომავალში. გადამწყვეტი მომენტია ევროპაში ცივი ომის დასრულების შემდეგ. ყველაზე მაღალ ფასს უკრაინელები იხდიან. მადლობა ღმერთს, უკრაინას არ ხავს ისეთი პრეზიდენტი, რომელიც გაიქცა. ზელენსკი რჩება, უწევს აგრესორს წინააღმდეგობას და ჩვენ მას უნდა დავეხმაროთ. ომის დაწყებამ უკრაინაში უკრაინის ხელისუფლების მხრიდან გააქტიურა მოთხოვნა ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ და დღეს საღამოს გავრცელდა ფოტოვიდეო მასალა, თუ როგორ გააკეთა განცხადება, განაცხადი აპლიკაცია, როგორ წარადგინა უკრაინის პრეზიდენტმა პარლამენტის თავმჯდომარესთან და პრემიერ-მინისტრთან ერთად ევროკავშირში ქვეყნის გაწევრიანების შესახებ. ეს არ იყო პომპეზური ღონისძიება, როგორც შეიძლება წარმოგვედგინა ევროკავშირისა და უკრაინის დროშების ფონზე, მაგრამ შინაარსი, რაც ჩაიწერა ამ დოკუმენტში, გაცილებით მეტია, ვიდრე ამ ღონისძიების ვიზუალური გაფორმება. უკრაინა გახდა პირველი ასოცირებული ქვეყნებიდან, რომელმაც გააკეთა განაცხადი ევროკავშირის მომავალ წევრობაზე. ითქვა, რომ ახლა ეს წერილი უკვე გზაშია, წერილის ადრესატები არიან პრეზიდენტები ევროპარლამენტიდან, ევროკომისიიდან და ევროპული საბჭოდან და ახლა უკვე ევროკავშირის გადასაწყვეტია, თუ რა პასუხს გასცემს ომში მყოფ ქვეყანას სოლიდარობის ნიშნად და მხარდაჭერას როგორ დაუდასტურებს. დღეს, როდესაც ამ კითხვით ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტს მიუმართეთ, მან თქვა, რომ უკრაინას აქვს ნამდვილად ევროპული პერსპექტივა, მაგრამ გაწევრიანება არის ხანგრძლივი პროცესი. თუმცა ასეთი პასუხი ჰქონდათ მათ მაშინაც, როდესაც იარაღის მიწოდებაზე ვეკითხებოდით, მაგრამ ყველაფერი რადიკალურად შეიცვალა, ამიტომ არ არის გამო მორიცხული, რომ უახლოეს მომავალში უკრაინა უკვე ევროკავშირის სრულუფლებიან წევრად ვიხილოთ. მადლობა ქეთი ქარდავას. და ახლა ინფორმაცია, რომელიც ვრცელდება სხვადასხვა ინტერნეტ საიტებზე, ასევე არხებზე, კერძოდ, როგორც ვიცით, ამ ინფორმაციის მიხედვით ბელორუსში მოლაპარაკებები დასრულდა მოსკოვისა და კიევის დელეგაციებმა. პირველი რაუნდი დაასრულეს მოლაპარაკებებისა. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტის აპარატის უფროსის მრჩეველმა მიხაილო პოდოლიაკმა განაცხადა. მისივე
განცხადება ბელორუსულ საინფორმაციო სააგენტო ბელტამ გაავრცელა და მისი თქმით თუ ამ სააგენტოს დაუჯერებთ მოლაპარაკების მიზანი იყო ცეცხლის შეწყვეტა მხარეებმა გამოავლინეს პრიორიტეტული თემები დასახეს გარკვეული გადაწყვეტილებები და ახლა საკუთარ დედაქალაქებში ბრუნდებიან რათა გაიარონ გარკვეული კონსულტაციები და უახლოეს მომავალში ასევე ამ მოლაპარაკებებზე განიხილებოდა მოლაპარაკებების უკვე მორიგი რაუნდის დანიშნვის შესახებ Parastora დარიცხული გადასახადი სემეკის სანქციები და ჯარიმები კომპანიებს. მეექვსე ტალღის ფინალი, ხვალიდან რეგულაციების ნაწილი უქმდება, რა პროგნოზი გვაქვს გაზაფხულისთვის. Ronica Plau, Ucrainii, Stremit, Brundeva, Pirda, Pireteși, Șveițaria, tradițiul neutralul status Argos, dar Ruseti, Tui, Sancție, Psa, Anoseps, Putinis, Omi, Rusebiș, Gibeze, Ucoi, Aisaha, Sapondo, Birge, Bistui, Șavi, Orșaba, Tigatenda, Centralul Ribanchi, Eronul Valutis, Dacereas, Ușe de Got, Stilops, American, Rusetis, Centralul Banks, Dolar și tranzacție bea ugzala. Soplio și sididit metertmete economica ahla tavi supali varnis regim și ea. Europis ca rusului avia companie bistui suco ceai cheta saptăie mucreba și da prenepsat sa pasuhot Moscovi o stătă cosmetic cu arnistuis analogiuri sancție sa țesips. Gzeli rigebi bancomateptan de sancție bis efecti mosahleobistuis. Da saluri sancție bi rusetis țină ahm de gucă zalașia. Rusetis centraluri bankis rezerve bi gahinulia. Rublis gau pasureba istoriul maximum sahceus. Moscovi sapondo birja ze vacerobis dat scheba dilidan ramden germe gadai. Domoguiane bitki centralurma bank ma gadat scuita dres moscovis birja ze vaceroba saerto dar daitskos. Es nișnau som rusetis sapondo birja da rusuli rubli sruli colapsis ținașia. Indros rodesat გაყინულია რეზერვების ერთი დიდი ნაწილი რომელიც ვითომდა მომზადებული იყო ასეთი ვითარებისთვის რუსეთის ცენტრალური ბანკი არანაირი ეკონომიკური საფუძველიც არ ეძლევა ასე ვთქვათ ვითარებას ოდნავ მაინც გამოსწორებს ინფლაციური პროცესი მგონია რომ არის შეუქცევადი ამ შემთხვევაში და სხვადასხვა ტიპის ბიზნესის ეტაპობრივი ჩამოშლის პროცესი არის შეუქცევადი Rublis გაუფასურების ფონზე რეკორდული ინფლაცია მოსალოდნელი. Ამის გამო რუსეთის ცენტრალურმა ბანკმა მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 9.5%-დან 20%-ამდე გაზარდა. Შესაბამისად თითქმის ორჯერ გაიზარდა სესხის პროცენტიც. Ასეთი მაღალი რეფინანსირების განაკვეთი რუსეთში აქამდე არ ყოფილა. Მოსალოდნელია რომ რუსეთის ეკონომიკა განახევრდეს თუ უფრო მეტად შემცირდეს. Da, ეს ყველაფერი დაეთყობა არა მარტო პრეზიდენტ პუტინს, არამედ დაეთყობა რიგით რუს მოქალაქეს, რომელსაც უნდოდა ჩვეულებრივი ცხოვრება, შვილი რომ განათლებისთვის გაიგზავნა საზღვარგარეთ დასასვენებლად რომ წასულიყო, ბიზნესი ეკეთებინა, არა მარტო საუბარია რომ იმაზე რომ რაღაც ახლო მომავალში ვერ შეძლებს, წლების განმავლობაში ვერ შეძლებს, საერთოდ საერთაშორისო ასპარეზზე რაიმე აქტიურობის განხორციელებას. Ეს ფოტო რუსული ეკონომიკის მდგომარეობას ახლა ყველაზე მკაფიო დასახავს. ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელი და პრეზიდენტის თანაშემწე ვლადიმერ პუტინთან შეხვედრაზე, სადაც დასავლეთის სანქციებს განიხილავენ. Მოგიწვიეთ იმისთვის, რომ განვიხილოთ ეკონომიკასა და ფინანსებთან დაკავშირებული საკითხები. მხედველობაში მაქვს ის სანქციები, რომლებსაც ახლა ეგრეთ წოდებული დასავლური თანამეგობრობა, როგორც მე მას ვუწოდებ, სიცრუის იმპერიად ცდილობს ჩვენი ქვეყნის მიმართ შემოიღოს. Ის რასაც ვლადიმერ პუტინი სიცრუის იმპერიას უწოდებს ცივილიზებული მსოფლიოა და უკრაინის გვერდით დგას. Რუსეთის მოქალაქეებს კონკრეტული გზავნილით მიმართავს უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრი. Упрецеденто санкციებით, რომელიც რუსეთს დაუწესდა, თქვენ დაზარალდებით. Პუტინს ფული არ გამოელება. Რუბლის კურსი დაეცა. Რუსული ბანკები სვიფტის სისტემიდან გათიშულია. ევროკავშირის საჰაერო სივრცე რუსეთისთვის შეკეტილია. Თქვენ არ შეგიძლიათ ჩაჯდეთ თვითფრინავში და წახვიდეთ სამოგზაუროდ. Ეს მხოლოდ დასაწყისია. Წინ უარესი იქნება. Თქვენი ხელისუფლება გარწმუნებთ, რომ ყველაფერი წესრიგშია, მაგრამ ეს ტყუილია. Soplio liderebi ambobe rom Ucrainis cinaghmdeg agresia Rusets dzviri dauchdeba. Finansuri sanktsiebis paralelurad Evrokavshirma Rusets srulat chauketa sahaero sirtse. Rusetis kutnili da Rusetshi registrirebuli, matshoris kerdzo tvitmprinavebi Evrokavshiris territoriaze vegari prenen. Sancțiებთან ერთად რუსეთს აკერების უპრეცედენტო შეტევის მოგერიებაც უწევს ორგანიზაცია ანონიმუსი გაცხადებული ერის საგრძელებს ყველა მიმართულებით. Მათი სამიზნეა ქვეყნის ძალოვანი უწყებები, პროპაგანდისტული მედია, კრიტიკული ინფრასტრუქტურა და უშუალოდ პუტინის გარემოცვა. This is a message to Vladimir Putin from Anonymous. Mr. Putin.
This is not a war that you can win regardless of how powerful you think you are. We are anonymous. კიბერომი ანონიმუსისგან ვლადიმერ პუტინს მსოფლიოს სხვადასხვა კონტინენტიდან ჰაკერების გაერთიანებულმა ორგანიზაციამ რუსეთის ბირთვული ინსტიტუტის ბაზა გატეხა. ანონიმუსის ოფიციალურ ტვიტერზე ინფორმაცია უკვე დაწერეს. ჰაკერებმა ქვესადგურების მართვის სისტემის ფაილები გაასაჯაროვეს და ამტკიცებენ, რომ მათზე კონტროლი აქვთ. როგორც ჩანს, რუსებმა იმ ღილაკზე კონტროლი დაკარგეს, რომლითაც ვალოდია იმუქრებოდა. საუკეთესო თაღლითებმა დაიკავეს ბირთვული უსაფრთხოების ინსტიტუტი. კრიტიკული ინფრასტრუქტურის გარდა მორიგი შეტევა ანონიმუსისგან კრემლის შინაგან საქმეთა სამინისტროს უშიშროების ფედერალური სამსახურის და თავდაცვის სამინისტროების ვებგვერდებზეც განხორციელდა. მასშტაბური კიბერშეტევის შედეგად რუსული პროპაგანდისტული მედიის საიტებიც დაიბლოკა. რია ნოვოსტი, იზვესტია და სხვები საძიებო სისტემაში გათიშულია. რუსეთი ნაციონალური არხების გარეშე რჩება. ჰაკერების ჯგუფმა საინფორმაციო სააგენტოების გათიშვის შემდეგ ჟურნალისტებს და მაყურებელს შეტყობინებაც დაუტოვა. 5300-ზე მეტი დაღუპული რუსი ჯარისკაცი უკრაინაში. ეს მეტია ვიდრე ჩეჩნეთის ომში. ეს გზავნილი წაიშლება. ზოგიერთ ჩვენგანს გაათავისუფლებენ ან დააგავებენ, მაგრამ ჩვენ მეტის მოთმენა აღარ შეგვიძლია. რუსეთის ინდიფერენტული ჟურნალისტები. ეს უკვე რუსული ცენტრალური ტელევიზიის ეთერები. ანონიმუსი ყველა პუტინის ტელევიზიის მართვის სერვერზე შევიდა და სპეციალურად რუსეთის მოქალაქეების ინფორმირებისთვის ვიდეო ატვირთა. ერთი მეორეს მიყოლებით რუსულ არხებზე პუტინის აგრესიის შედეგებს ისმენდნენ. საერთაშორისო ჰაკერული ორგანიზაცია ბრძოლის თანამედროვე იარაღიდან იუმორითაც ისრვის. საკუთარ გვერდზე დაწერეს, რომ პუტინის 97 მილიონიანი იახტა გრეისფული დაჰაკეს. მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული იახტა პუტინმა ჰამბურგიდან კალინინგრადში ჯერ კიდევ 10 თებერვალს გადაიყვანა. გრეისი, სადაც პუტინი მხოლოდ განსაკუთრებულ სტუმრებს მასპინძლობდა, კონკრეტული მისამართით რამდენიმე საათის განმავლობაში უკონტროლოდ მიემართებოდა. Мисамарчи ки ецера ჯოჯოხეთი. Это Украина вас беспокоит ночью. ჰაკერების გაერთიანებამ პუტინის გარემოცვის წევრების სატელეფონო ბაზები და საფოსტო მისამართებიც გატეხა. გაასაჯაროვეს მაღალჩინოსნების ტელეფონის ნომრები და მოუწოდეს, რომ მიწერონ კიევიდან რა აქვთ სათქმელი. თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლები ტელეფონის ზარმა მაშინ გააღვიძა, როდესაც ხარკოვი იბომბებოდა. А вы собираетесь ваших пленных забирать и трупы? Украинის ტერიტორიაზე ბრძოლის პარალელურად ანონიმუსი რუსულ ოკუპანტებს კომუნიკაციაში წუშლიდა ხელს. ჰაკერებმა ის სიხშირეები გატეხეს, რომლითაც რუსი სამხედროები კომუნიკაციას ამყარებდნენ. რუსეთის შემდეგ ჯერი ბელარუსზე მიდგა. გამთენიისას ბელარუსის სამი ძირითადი ბანკის სისტემებიც გატეხეს. მათი ნაწილის აღდგენა ამ დრომდე ვერ შეძლეს. ანონიმუსმა დაანონსა, რომ საიდუმლო მასალების ნაწილი მოიპოვა და კრემლის ფარული მოკავშირეების სიებს გაასაჯაროვებს. ორგანიზაცია რუს ხალხს პუტინის წინააღმდეგ ბრძოლისკენ მოუწოდებს და პუტინს უკრაინაზე თავდასხმის შეჩერებას სთხოვს. 75000 ლარიანი ჯარი მათელას ფინანსური სანქცია კომპანია სემეკმა დააკისრა მიზეზი მოსახლეობისათვის ელექტროენერგიის საფასურის არასწორი დარიცხვა. კომპანიაში ხარვეს ნაწილობრივ აღიარებენ. მარეგულირებელ მათელასისა და თელმიკოს საქმიანობა ბოლო 6 თვეში მეორეჯერ შეისწავლა. ზოგიერთი ტრანსფორმატორის შემთხვევაში დასულ ენერგიაზე უფრო მეტი დაერიცხა აბონენტებს, რაც გახდა ეჭვის საფუძველი. აქედანაც მივიღეთ გარკვეული ესე ვთქვათ არასწორ დარიცხვებზე ინფორმაცია. 9 მილიონ ლარს აჭარბებს ის თანხა, რომელიც თელასმა მოქალაქეებს სააბონენტო ბარათებზე უნდა დაუბრუნოს. ეს სემეკის ერთთვიანი მონიტორინგის შედეგია. 650000 აბონენტის მონაცემების შესწავლით დადგინდა, რომ მათ შორის 10000 საღრიცხვას ხარვეზე აქვს. დეკემბერსა და იანვარში ელექტროენერგიის გადასახადის არასწორი დათვლის გამო მოქალაქეთა ნაწილს საფასურის გადახდა ყველაზე მაღალი ტარიფით მოუწია. თელასე დაჯარიმ და კანონმდებლობით გათვალისწინებული ჯარიმის მაქსიმალური ოდენობით, ეს არის 75000 ლარი. არასწორად წაკითხული რიცხველები და დარიცხული თანხები მომდევნო თვეების გადასახდელების ანგარიში ჩაეთვლებათ აბონენტებს. შესაბამისად ისინი პრაქტიკულად არაფერს არ დაკარგავენ. მეორეს ხრივ მარეგულირებელი კომისია გააგრძელებს თელასის საღრიცხვიანობასთან დაკავშირებული საკითხების მონიტორინგს. ჩვენ მათ დავავალეთ აკრედიტებულ ლაბორატორიაში მინიმუმ 1000 მრიცხველის შემოწმება შემდეგი სამი თვის ვადაში.
Telasisa de Telmico Sakme, bima regulirebel ma comisia meritobliva dicule, tum sa jarimis tauba zegadet, scotilebem hold telasheho. Arasora da gris homrits holebis gaumar tauba de sakit huizua de bizdargova, isakit hebia romozet semekim hold telasis pasuhism geblobas hedaus. Iko darhoebi taketil da umokmedo partebtan dakavshirebit sadats mokhvarebles mizdiodat gadasakhadebi aseve 20-dghiani periodi ro ver daitsa kompaniam sheekho daakhlobit 220000 mokhvarebels es arnishnavs ro mokhvarebels ar moukhmaria es kilovatsaatebi tumtsa ratkomaunda areloda konkretuli mokhvarebeli ro mas miuvidoda tveze meti tvenakhevris khvitari Compania Telasi Semek is Khudamas dghes online formatit daistroda dasknis mkhod natsils daetanxma. Britsxolis saketxvis vadebis darghovas menedjmenti aghiarebs da ambobs rom mizezi pandemia da aghritsxvis akhal sistemaze gadasla. Tanamchromlebis infitsirebis gamo 4 dgheshi zustad ertitvis monatsemebis agheba ver moastres. Gauknebuli abonenti planshetchi fizikurat vertsdeba da masse rami ginzera garisva da aset ragats aris gamovis Telasisa da Telmico sakmianoba Semekma 6 tvis cinats gamoikulia da mashin orive dajarimda. Semekis khelmzghanelma dghes tkva rom eronuli maregulirebeli sakanomdeblo organoshi tsvlilebebis initsiativit chedis, radgan pikrobs rom am tipis dargoebze kanonit gansazgroli maksimaluri odenoba 75000 lari zedmetad mtsirea. Omis mimart protest rusuli show businessis natsilits gamokhatavs kulturis sferos svadasva tsarmomadgenlebis socialur kselebshi moitkhoven omis shetsqetas. Nakhot siujeti ris shemdegats imedis ethers agzelebs ukve tiasi cinava chven gemshtovebit. Valeri Meladze ert-erti pirveli iqo rusuli show biznesis tsarmomadgenlebidan vints oms utkhra ara. Kartuli tsarmashobis momgheralma video mimartva Instagramis gverdze gamoakveqna, romelshits samkhedro mokmedebebis shetsqeta itkhova. Istoria odesme gansjis da tavis adgils miuchens qvelapers. Minda gtkhovot gevedrebit, shetsqitet samkhedro mokmedebebi, dasxedit molaparakebis magidastan. Adamianebs unda sheezlot molaparakeba, amistvis gvaqs ena da qvela unari. Adamianebi ar unda iqopeboden, es unda shetsqdes. Shishidat kivili ara oms, am sitqvebit shavi kvadrati gamoakveqna Ivan Urgantma Instagramis sakutar gverdze. Rusetis pirveli arxis ert-erti qvelaze populyaruli show mas shemdeg etershi ar gasula, ramats tsxadia maqureblis interesi gamoitsvia. Gadatsemis ofitsialuri gverdi iuzqeba rom ramdenime dghit time-out-i aigis da redaktsia mushaobas chveul rezhimshi ganakrdzobs. Socialur kselshi protesti omis mimart rusuli show biznesis araertma tsarmomadgenelma gamokhatam kholod mshvidobiani tsa ara oms tsers momgherali da ala pugachovas shvili kristina orbakaite Dilidan kavshirze vart natesaebtan da megobrebtan ukrainashi ver gadmoktsem tsitqebit razgurdznob rogor aris es qvelaperi shesadzlebeli ar sheizleba gamartleba khondes oms ara oms tsers socialur kselshi pugachovas meugle da showmeni maksim galkini Emoțiuri სიტყვები დაწერა ინსტაგრამში სერგეი ლაზარევმა რუსი მომღერალი ყვება როგორი შეშინებულია ომის გამო მისი 7 წლის შვილი და ომის შეწყვეტა სითხოვს. Მე ახლა თავად ვტირი როგორც პატარა ბიჭი რადგან ძლიერნი ამ ქვეყნისანი განაგრძობენ ძალის და შეერაღების დატოლებას. ცხოვრება ერთია და გადის და უკვე ბევრი წელია ვერავინ ამოვისუნთქეთ. ვერაფერს გვეგმავთ ხვანიდელი დღისთვისაც კი რადგან პოლიტიკოსებს სხვა გეგმები აქვთ. ვთხოვთ ყველას შეჩერდით. დასხედით მოლაპარაკების მაგიდასთან. Rusetis agresiis mimart protestis nishnat tanamdeboba datova Moskovis Meyerholdis tsentris direktorma Elena Kovalskaya tsers. Megobrebo Ukrainashi Rusetis shechris mimart protestis nishnat vtoveb sakhmtsipo teatris direktoris tanamdebobas. Sheuzlebelia vimushao mqvelistvis da misgan aviqo khelpasi. 24 თებერვალს მოსკოვში დაგეგმილი კონცერტი განგება არ გადადო ზემფირამ, რომელიც ომს სოციალურ ქსელშიც აქტიურად გმობს. რუსმა მომღერალმა სცენაზე ცნობილი სიმღერა არა ომს შეასრულა. მოსკოვის კონცერტი გააუქმა თეონა კონტრიძემ, რადგან ფიქრობს, რომ ზემფირასგან განსხვავებით მისი შემოქმედება ამ მძიმე რეალობისთვის შეუსაბამოა. Ჩემი შემოქმედება ნათელ მხარეს ასახავს და ახლა ვერ ნათლეს ვერ ვხედავ, ვერაფერს ვხედავ, არაფერი მაქვს ახლა ცრემლის, მწუხარების და დარდის გარდა.
Omis მიმართ პროტესტი გამოთქვა საბჭოთა როკის ვარსკვლავმა იური შევჩუკმა და ჯგუფმა დედეტემ. Არაერთი პოსტი მიუძღვნა კონფლიქტს მუსიკოსმა ანდრეი მაკარევიჩმა. ვიდეო მიმართვები გავრცელეს შოუმენებმა და ბლოგერებმა. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, განვაგრძობთ გამოშვებას უკვე სტუმრებთან ერთად. თია წულუკიანია ჩვენი სტუმარი, საღამოში საქალბატონო თია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. Ძალიან მძიმე ვითარებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ვსაუბრობთ უკრაინაზე და უკრაინაში მიმდინარე მოვლენებზე და აქ, რა თქმა უნდა, ჩვენი საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი და სენსიტიურია. Როგორც ვიცით, მოლაპარაკებები, რომელიც დღეს იყო დანიშნული, უკვე დასრულებული, ჯერჯერობით ველით პირველ კომენტარებს, რა შედეგი დასრულდა, ყოველ შემთხვევაში დღევანდელი მოლაპარაკები და რაიმე განსაკუთრებულ და გარდამტეხს ალბათ არც ერთი მხარე არ ელის, მაგრამ იმედი ვიქონიოთ, რომ ყოველ შემთხვევაში საომარ მოქმედებებთან დაკავშირებით გარკვეული, ასე ვთქვათ, ცვლილებები იქნება და ეს ღამე მშვიდობიან იქნება მთელი უკრაინისთვის. ქალბატონო თეა, საქართველო უკრაინის მისამართით არაერთი მხარდამჭერი განცხადება გააკეთა. საერთაშორისო ორგანიზაციებში მკვეთრად დააფიქსირა თავისი პოზიცია, ამაზე იყო საუბარი, როგორც გუშინისა დღეს ამერიკის ელჩმაც გააკეთა ამაზე არაერთი განცხადება. ცნობილია, რომ საქართველომ ჰუმანიტარული დახმარება უკვე გააგზავნა უკრაინის მისამართით. Არის ყველაფერი შესაძლებელი, რაც ჩვენს ხელთ არის უკვე გამოყენებული უკრაინის მხარდაჭერის გამოსახატად? Შეგვიძლია ესე ვთქვათ, რომ ყველაფერი გამოვიყენეთ? Მოგესალმებით. Პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენ ფიქრობთ ყოველწუთიერად იმ ადამიანებზე, ვინც ან ბრძოლის ველზე ეცემა, ან უბრალოდ იმ კორპუსში ცხოვრობს, სადაც შეიძლება ჩამოვარდეს ჭურვი და შეიწიროს ადამიანის სიცოცხლე. Ეს არის, რა თქმა უნდა, ტრაგედია, რაც ტრიალებს უკრაინაში. Ეს ის არის, რაც ჩვენ არაერთი წლის წინ უკვე დაგვემართა და ვისთვის თუ არა ჩვენ ამ ქვეყნის მოქალაქეებს გვესმის ალბათ ყველაზე კარგად, თუ რა შეიძლება ამ დროს განიცდიდეს თითოეული ინდივიდი და სახელმწიფო, რომელმაც მრავალი ბრძოლისა და ძალისხმევის შედეგად მოიპოვა დამოუკიდებლობა და დღემდე როგორც საქართველო, ასევე უკრაინა ვამტკიცებთ, რომ ჩვენ ვართ ევროპა, რომ ჩვენ ვართ ევროპული საზოგადოება, რომ ჩვენი ბუნებრივი ადგილი არის ევროკავშირში. არ შეგვიწყვეტი არც ერთი წუთით ჩვენ ქვეყანაში ჯერ კიდე 90-იანი წლებიდან იმ პოლიტიკის გატარება, რომელსაც ჰქვია ნატოს კარზე აქტიური კაკუნი, და ამას არ მოაქვს სამწუხაროდ დღემდე შედეგი, თუ არ ჩავთვლით ძალიან დიდი ძალისხმევის შედეგად მოპოვებულ ასოცირების შეთანხმებასა და უვიზო მიმოსვლის რეჟიმს ევროკავშირთან. სხვებს შორის ალბათ ევროპის ამგვარი ფრთხილი მიდგომის შედეგთანაც შეიძლება დღეს ჩვენ გქონდეს საქმე, მაგრამ შედეგების ანალიზში შორს რომ არ წავიდეთ, მე კიდევ ერთხელ მინდა თქვენი ეთერით ვისარგებლოთ თქვენის ნებართვით და ყველა უკრაინელს დაუდასტურო ჩვენი მთავრობის მხარდაჭერა, იქნება ეს პოლიტიკური, რაც თქვენც აღნიშნეთ, და არაერთი ფორმატი, მათ შორის საერთაშორისო მაღალი ფორუმები ჩვენს მიერ იქნა გამოყენებული, როდესაც სწორედ ქართველი ხალხის სახელით საქართველოს სახელმწიფომ და მთავრობამ დაადასტურა ეს მხარდაჭერა. იქნებოდა ეს ევროსაბჭოში რუსეთის ფედერაციის წევრობის შეჩერების მხარდაჭერით თუ სხვა. ასევე ჰუმანიტარული დახმარება ახსენეთ თქვენ და რა თქმა უნდა პრემიერის გადაწყვეტილებითა და ქართველი ხალხის სახელით ეს ტვირთი გაგზავნილია და კითხულობთ, არის თუ არა ეს ყველაფერი. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არ არის, მაგრამ უკრაინაში ყოველწუთიერად იცვლება მდგომარეობა. თუ აღმოჩნდება, იმედი მაქვს არა, მაგრამ თუ აღმოჩნდება, რომ ეს არ არის ის ჰუმანიტარული დახმარება, რომელიც საკმარისია ხვალ ზეგ და იმ დღეებში, რომელიც წინ გველის ყველას ერთად მძიმე დღეები, რა თქმა უნდა, ჩვენი ჯანდაცვის სამინისტრო და მთლიანად მთავრობა მზაობაშია ჩვენს მუნიციპალიტეტებთან ერთად, უკრაინის სხვადასხვა ქალაქთან, დამეგობრებულ ქართულ ქალაქებთან ერთად, ჩვენ საზოგადოებასთან ერთად, რომ ეს ჰუმანიტარული დახმარება იყოს კიდევ უფრო დიდი და გაგრძელდეს. მაგრამ ეს უნდა იყოს მათ საჭიროებებზე მორგებული და მათთან არის მუდმივი კონტაქტი, თუ რა სჭირდებათ. ხო, აქ ეხლა მხოლოდ ჰუმანიტარულ დახმარებაზე არ არის საუბარი, პოლიტიკურ მხარდაჭერაზეც საუბარი. აი, ჩვენ ეს ნაბიჯები, რაც თქვენ ჩამოთვალეთ ამაზე,
Harerti განცხადება მოვისმინეთ და გვისაუბრი ამის შესახებ. მეორე მხრივ არსებობს განცხადებები სანქციების არმიერთებასთან დაკავშირებით, სანქციების არაეფექტურობასთან დაკავშირებით. აი ეს ორი მოცემულობა გაქვს. ერთი მხრივ ხო, ერთი მხრივ საერთაშორისო მხარდაჭერა პოლიტიკურ და ყველა ტიპის მორალურ ამ შემთხვევაში ხელისუფლება. რა თქმა უნდა. აი ეს რო აგვიხსნათ, რაში გამოიხატება ეს თანმიმდევრულია, ვინაიდან ჩვენ ვამბობთ, რომ ეკონომიკურ სანქციებს ჩვენ არ ვუერთდებით. Ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ პირველ რიგში ეს არის ჩვენი მოქალაქეებისთვის საზიანო. Ძალიან მარტივი ლოგიკა, აქ არ არის არანაირი გეოპოლიტიკური პარადიგმების ანალიზი საჭირო, ან რაიმე ტიპის განათლება საერთაშორისო ურთიერთობებს ან პოლიტოლოგიაში. Მარტივ მიზეზს ვამბობთ, რომელიც არის რეალური მიზეზი, რომ ყველა ეკონომიკური სანქცია, რომელიც არის შემოთავაზებული, ვერც ერთი ვერ იქნება ჩვენ მიერ, ასე ვთქვათ, გაზიარებული იმ მომენტიდან გამომდინარე, როგორც კი ჩვენ ვატყობთ, რომ ამას შეიძლება ჩვენი თუნდაც ერთი მოქალაქე და ეროვნული ინტერესი დააზიანოს. შესაბამისად, ეკონომიკურ ნაწილში ჩვენ სანქციებს არ ვუერთდებით და არავითარი კომპლექსი არ გვაწუხებს არავის და ვისაც ეს კომპლექსი აწუხებს, ჯობს რომ, ასე ვთქვათ, გადალახოს ეს, ვთქვათ, რომ ეკონომიკურმა სანქციებმა, რა თქმა უნდა, ისინი მტკივნეულია რუსეთისთვის, მაგრამ ეს არ არის ის სანქციები, რომელმაც შეაჩერა სისხლისღვრა, რა მომენტშიც ჩვენ ვსაუბრობთ, სისხლისღვრა ისევ გრძელდება. ამიტომაც ის, რაც არის ჩვენს შესაძლებლობის ფარგლებში, შესაძლებლობაში არ იგულისხმება რაიმე სხვა, გარდა იმისა, თუ რა წითელ ხაზებს გვიდგენს ჩვენივე ქვეყნის ინტერესები. აი ამ წითელ ხაზებში მოძრაობთ, ეს არის პოლიტიკური მხარდაჭერა, რომელიც გაკეთებულია გაეროს, ევროსაბჭოს, ეუთოს და სხვა ფორმატებში და ასევე ჰუმანიტარული მიზნით. ასევე კეთდება განცხადებები. ხლა განცხადებების თაობაზე, როდესაც მხარდამჭერ განცხადებას ვაკეთებ მე, ან აკეთებ ჩემი ხელმძღვანელი, რომელიც მთავრობის მეთაური, ან აკეთებ ჩემი რომელიმე კოლეგა დეპუტატი იქნება ის თუ მინისტრი, თუ ეს ადამიანები, ვინც განცხადებას ვაკეთებთ, ხელისუფლების წარმომადგენლები ვართ, ეს განცხადება მხარდამჭერი არაფერში არ ითვლება, ცარიელ სიტყვებად ითვლება თქვენს მეზობელ მედიებში, ყოველ შემთხვევაში ასეა, მაგრამ თუ რაიმე ტიპის ცარიელ სიტყვებს გამოთქვამს, ანუ განცხადებას გააკეთებს რომელიმე ოპოზიციონერი, ამას აქვს ყველაზე დიდი წონა. რა თქმა უნდა, ამ შიდა დებატში, უაზრო დებატში შესვლა ისევ ჩვენი ერთიანობისთვის და ქვეყნისთვის არის საზიანო, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ გვყავს ის ოპოზიცია, რომელიც გვყავს. ხელისუფლების მიერ გაკეთებული, ან ხელისუფლების მთავარი პირების მიერ გაკეთებული განცხადებები მხოლოდ საქართველოში არჩევა მის ფარგლებს გარეთაც გადის და ამას საერთაშორისო პარტნიორებს და ის ქვეყანა აკვირდება პირველ რიგში, მართალია ის ომის პირობებშია, მაგრამ მაინც აკვირდება, რამდენად სწორად იქნა აღქმული თავად უკრაინის მხრიდან სანქციების არმიერთების საკითხი. თუმცა დღეს ჩვენ მთელი დღის განმავლობაში, როდესაც ხელისუფლების წარმომადგენლებს ვესაუბრებოდი, ისინი საუბრობდნენ, რომ ფინანსურ ნაწილში ისედაც მიბმულია ამ სანქციებს საქართველო, 2014 წლიდან ყირიმის ანექსიასთან დაკავშირებით ისედაც მიბმულია საქართველო, ანუ ეს არ გაუქმებულა და ეს საკითხი არის ისედაც აქტიური. ეკონომიკურ ურთიერთობაზე არც არავის საუბრობს, მე მგონი, იმიტომ რომ ეკონომიკურ ურთიერთობასთან დაკავშირებით არც რიგ ქვეყნებს არ ქონიათ ეს გაცხადებული პოლიტიკა, რომ რუსეთთან წყვეტენ ესეთ საკითხებს. აქ საუბარი ამან გამოიწვია გაუგებრობა. დიახ, მადლობა შეხსენებისთვის, საზოგადოება ისმენს და სასარგებლო ასეთი ხსენებები, მართლაც, რომ ის სანქციები, რაც წარსულში იყო გამოყენებული და რომელიც ჩვენ ტერიტორიაზე მოქმედებს, ეს სანქციები რა თქმა უნდა ძალაში. აქ საუბარი იყო იმაზე, რომ ჩვენ დავსაჯოთ ეკონომიკურად საქართველომაც, მარტივ ენაზე რომ ვთქვათ, ხომ? იმიტომ რომ სანქციები და მე იბნევა მსმენელი. შეიძლება ჩვენც დავიბნეთ ერთმანეთის მოსმენაში, თუ არ ვიტყვით, რას გვიყიჟინებენ. Რომ ჩვენ საქართველოს, ამიტომაც გაიხსენა პრემიერ-მინისტრმა აბსოლუტურად ადეკვატურად და რელევანტურად თავის დროზე, რომ გადავწყვიტეთ რუსეთი დაგვესაჯა, გაგვეკოტრებინა და სამტრედის რკინიგზა რომ გადავკეტეთ, ხომ? ეს ჩვენს ბავშვობაში იყო. დაახლოებით აი ესეთი ტიპის დავსაჯოთ რუსეთი ჩვენ ერთმა საქართველომ. ჩვენ ვერ დავსჯით რუსეთს ეკონომიკურად, ამის შესაძლებლობა ჩვენ არა გვაქვს. ჩვენ რისი შესაძლებლობაც გვაქვს, იმას ვაკეთებთ. ასევე საუბარი იყო მაგალითად ავუკრძალოთ რუსეთის, ესე ვთქვათ, საჰაერო შესაძლებლობები შევზღუდოთ და არავინ აქ რუსული კომპანიები არ ჩამოფრინდნენ. ჩვენთან რუსული კომპანიები მით უმეტეს სამხედრო და არც კომერციული მიზნით არ დაფრინავენ ისედაც.
Actu Saubaria imaze, rom ჩვენ sirce ar gamova, enebinot rusul, aviațias, es ჩვენ gueheba, indenad, ramdenad, rodesat sisini ჩვენ sirce si eneben. Ისინი მიდიან სხვა ქვეყანაში. Ამიტომ ალბათ ამ სხვა ქვეყნებს უნდა ვკითხოთ, ხომ არ დაზიანდებიან და არა მხოლოდ სომხეთს, სხვათა შორის გრძელია სიამ ქვეყნების, რომლებიც სარგებლობენ ჩვენთან რუსეთთან ურთიერთობისას, დღესაც, დილითაც, შუა დღესაც სარგებლობდნენ ჩვენი ტერიტორია, ჩვენი საჰაერო სივრცით, რომელიც ჩვენი ტერიტორია, იმისთვის რომ იქონიან რუსეთთან ურთიერთობა. ესე იგი ამ ქვეყნებსაც უნდა ვკითხოთ. Ასეთ თითის დაკაცუნებით არ ხდება არც ქვეყნის მართვა და არც გადაწყვეტილებების მიღება. ამიტომაც მე მესმის, რომ ზოგიერთს უნდა მხოლოდ ემოციებით ვიხემძღვანელოთ, ეს ძალიან კომფორტულია, მაგრამ სამწუხაროდ, როდესაც ჩვენ ხარ ხელისუფალი, მხოლოდ ემოციები ვერ იქნება შენი ბარომეტრი და ვერც კომპასი. ამაზე აქ საუბარი. ჩვენი უმთავრესი პრიორიტეტია, უმთავრესი პრიორიტეტი, რომ ამ ქვეყანაში არ მოხდეს გასროლა. Თუ ჩვენ ასევე იმას გთხოვენ, რომ ჩვენი ჯარი გავგზავნოთ უკრაინაში, მაგრამ ამას რო ეკითხები, უკანიხებენ, არა, ამას არ ვითხოვთ, მაშინ გაუგებარია რა ასითხოვენ. Თუ ვინმეს აქვს სურვილი, რომ აჩვენოს თავისი, ასე ვთქვათ, სიმამაცე, მამაკაცებს გულისხმობ, ეს არ ხდება რუსთაველზე ყირილით, თუმცა ესეც მისასალმებელია, რომ ადამიანთა უკმაყოფილება, ხო? Უცხო პროტესტს გამოხატავენ და ამისთვის სახელმწიფო ქმნის პირობებს, რომ ეს პროტესტი გამოიხატოს მშვიდობიანი გზით. ხომ ასეა? სახელმწიფო ქმნის ამის პირობებს, ანუ ეს ხელისუფლება, რომ მშვიდობიანი პროტესტი იქნეს გულშემატკივრობის მიზნით გამოხატული. თუ უფრო მეტი სურს რომელიმე ინდივიდს, ამისთვისაც არსებობს შესაბამისი გზები. Აი დღეს ამერიკის ელჩის მიერ გაკეთებული განცხადება, რომ საქართველომ კაფი ოპოზიცია გამოხატა უკრაინის სუვერენიტეტის დარღვევის შესახებ, კაფი ოპოზიციას იკავებს გაეროში, ევროპის საბჭოში, რაც ძალიან დასაფასებელია. ეს სიტყვები და ეს შეფასება თქვენი გადასახედიდან ეკუთვნის აი იმ საერთაშორისო ორგანიზაციებში გაკეთებულ და დაფიქსირებულ პოზიციას, თუ იმ პრაგმატულ პოლიტიკასაც, რომელზედაც ჩვენ ახლა საუბრობდით თქვენაზეც ახლა ორი წუთის წინ აკეთებდით განცხადებას? Მე არ ვიცი რა მიზანს ისახავდა ქალბატონი დეგნანი, მაგრამ რა თქმა უნდა, მისასალმებელია მისი ეს განცხადება. მისასალმებელია ის, რომ ის აფასებს საქართველოს მთავრობის მიერ გადადგმულ ნაბიჯებს ამ საერთაშორისო ორგანიზაციებში. დასანანი უბრალოდ ის არის, რომ ზოგიერთი ჩვენი ქვეყნის მოქალაქეს სჭირდება უცხოელი ელჩის შეფასება საკუთარი მთავრობის იმისთვის, რომ დაიჯეროს, რომ მთავრობა სწორნაბიჯებს დგამს. ეს არის ალბათ ის კოლონიური მენტალიტეტი, რომელიც ჯერ კიდევ საბჭოთა კავშირიდან შემოგრჩა, რომ თუ კი იტყვის უცხოელი, ესე იგი რაღაც ხდება, თუ არ იტყვის უცხოელი, მაშინ არ გვინდა რომ დავინახოთ. რა თქმა უნდა, მადლობა ქალბატონ ელჩს ამ ობიექტური შეფასებისთვის, ჩვენი მთავრობის მხრიდან გადადგმული, ხელისუფლების მხრიდან გადადგმული ნაბიჯებისა, მაგრამ აუცილებელი და საჭირო არ არის, რომ ელჩმა მიგანიშნოს იმ კითკენ, რომ მთავრობამ სწორი ნაბიჯები გადადგა. ეს ჩვენ ნელ-ნელა, ვინაიდან ვართ უკვე აგერ 30 წელიწადზე მეტია დამოუკიდებელი სუვერენული ქვეყანა, ჩვენ თვითონვე შევძლოთ ხოლმე, რომ შევაფასოთ, რა არის სწორი, რა არის დადებითი და მუდმივად არ ვიყოთ უცხო ქვეყნის მოქალაქის ანალიზის მოლოდინში, რომ მივხვდეთ რას ვეცეთ. უბრალოდ სტრატეგიული პარტნიორის აზრის შეფასება ხო ყოველთვის მნიშვნელოვანია? ამას ვამბობ სწორედ, რომ მნიშვნელოვანია მეთქი, მისასალმებელია, მადლობა ამ შეფასებისთვის და შემდეგ შემოვტრიალდი და ვპასუხობ ჩვენს ოპონენტებს ან საზოგადოების იმ წევრებს, რომლისთვისაც დღესაც სისხლით მოპოვებული ქართული სუვერენიტეტის 30 წლის და მეტის თავზე კვლავ მნიშვნელოვანია რა სიტყვის უცხო ქვეყნის მოქალაქე. ჩვენ ნელ-ნელა უნდა მივეჩვიოთ ერთმანეთის მოსმენას ისე, რომ გჯეროდეს ერთმანეთის და არ ვიყოთ ცრუ პატრიოტიზმით დაკავებული და მუდმივად იმის ძახილი დაკავებული, რომ ეს მთავრობა ვიღაცის მარიონეტია, ეს მთავრობა არ დგამს სწორ ნაბიჯებს. სწორი ნაბიჯები არის გადადგმული და ვისაც უნდა ამის დანახვა, რა თქმა უნდა, შეუძლია დაინახოს
Calbetoni degnani șefasebis gareșoț, romelsats madlobs pasuxti rom tsagveșuela, ase vtkvat da zogierts utkhra rom sakartvelos tavrobas tsorna bidzhets tkams. Boloskan minda kitkva tken dges aghnishtet rom ukrainisadmi dakhmareba ikneba saertashveros organizatsiebs gadaqvetilebebtan miertheba tu humanitaruli misia gagrzeldeba miukhvedavd imis ara provokatsiasats ar unda gegmavdes opozitsia. Ra igulis kvet provokatsiashi tken gegulebat gesakhebat vinme visats shezleba ikha dges surdes ro sakartvelos territoriaze raime sakhis gamtsoveba moxta. Aram stume mgonia, este toalsa cinua. Toalsa cinua, rom, ce cu absolut opoziția, romelic, imis magivrat, rom, monahos, gza, anșemuk tavazos, rom, gaverti andet, im zalismeva și romelic, ce nu e la zalismeva, medres pirul admomiția, sađarokan schadebis gaketeba, mehutet riarat, ria conflict ide, ugoi omimim din areops, ce în regiun și rom. Mi am de întris განმავლობაში ქონდა absolut urat ყველა pris mosmeniste da ყველა perze da cuiva bise așchiale bade mi mi bie din dascu numde rom aria nadamia ne bie zale bie rom ogunda cez tavro bagada ira ogunda imi siki tuera perso erxedaven tunda cez dajdes cartoli adamia ni sisclat ma tu izararis mișnelovani aki kneba tuara omi ai ez dascu na gavag eteme იმ ფაქტების და გამონათქვამების ანალიზით, რაც ჩვენ ამ ბოლო დღეებში ვიხილეთ. Არც ერთი მისწრაფება იქითკენ, რომ სახელმწიფოს, ვინც მართავს იმ გუნდს, ხელი შეუწყონ. Არც ერთი მოწოდება იქითკენ, რომ რაღაცა დისკურსი, ჯანსაღ დისკურსიაში ჩაერთონ. Ერთი და იგივე სცენარი, როგორ შევცვიდეთ პარლამენტის პლენარული სხდომის დარბაზში, როგორ აურიოთ იქ სიტუაცია, როგორ ვიძახოთ, რომ ეს მთავრობა პუტინის აგენტია, როგორ გავაკეთოთ უპასუხისმგებლო განცხადებები და როგორ ვიხადოთ ბოდიშები ზელენსკის წინაშე, რომ თურმე მათ ყავთ ცუდი მთავრობა. Დღეს ბატონი ზელენსკი არის ბომბების ქვეშ მდგარი პრეზიდენტი, ამიტომაც მე ქართული ტრადიცია ასე მოითხოვს მის განცხადებებზე, წარსულ განცხადებებზე საქართველოსთან მიმართებაში, მათ შორის ომის შემდეგ, ამჟამინდელ მთავრობის შეფასებებზე ჩვენი ქვეყნის, მე უარს ვამბობ რაიმე ტიპის კომენტარზე. Ის არის ის პრეზიდენტი, რომელიც ცდილობს მედგრად წარუძღოს თავის ძალიან დიდ გასაჭირში მყოფ ერს, ჩვენ ვართ მათ გვერდით, მაგრამ მოვა მშვიდობის დროც. Მე მინდა ვისურვო, რომ ღმერთი ფარავდეს მართლაც უკრაინას, უკრაინელ ხალხს, ჩვენ მასთან ერთად და დადგება მოლაპარაკებები დაიწყოს, მისასალმებელია. Დღეს მართლაც ალბათ არავის არ ქონდა ილუზია, რომ იქ რაღაც შედეგი დადგებოდა, მაგრამ თვითონ პროცესი მისასალმებელია, იმიტომ რომ არც ერთი ომი არ ღირს თუნდაც ერთი ბავშვის სიცოცხლით. Აი ეს არის საიდანაც უნდა ჩვენ გამოვიდეთ და არ დაუშვათ არც ერთი ჩვენი წინდაუხედავი განცხადებით, არც ერთი ჩვენი თუნდაც გაუაზრებელი ემოციით, რაც არ უნდა ეს ძნელი იყოს, რომ ამ ქვეყანაში თუნდაც ერთი ბავშვი დაიღუპოს. აი ეს არის ჩვენი მთავრობის პრიორიტეტი და ბოლოს ოდის ვიხდი სიტყვა გამიგრძელდა, ყველას მინდა მოუწოდო, რაც დღეს დილით თქვი და ეს არის რაც თუ შეიძლება ითქვას უკრაინაში მიმდინარე სისხლის ზღვრის პარალელურად ერთ-ერთი რაც ყველაზე ძალიან მაწუხებს როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეს. Opoziția და ზოგიერთი უპასუხისმგებლო ჩვენი ქვეყნის მოქალაქე ცდილობს რომ დააკომპლექსოს ჩვენი საზოგადოება და გამოცდას უტარებს საათში რამდენჯერმე. Აბა იტყვი რომ უკრაინას მხარს უჭერ, აბა იტყვი შეაგინებ რუსეთს და ასე შემდეგ. Ვუსმინოთ იმას რაც არის გონება და ქართველს არაკლია გონება და გონივრულობა, იმიტომ რომ გონივრულობამ და სადაც საჭირო იყო გამბედაობა, სადაც საჭირო იყო ტყვიაზე გადაფარება, სადაც საჭირო იყო მოქნილმა პოლიტიკამ მოიტანა ეს ქვეყანა დღემდე, საუკუნეებს გაუძელით. Ამიტომ გონივრულობის დროა, სიფრთხილის დროა, არავის არ დაგვაუწყდეს, რომ ჩვენ ცხოვრობთ ოკუპირებულ ქვეყანაში, რომ უკრაინა რასაც განიცდის, ეს ჩვენ განიცადეთ მანამდე და მე ვისურვებდი, რომ მაგალითისთვის ევროპამ ახლა მაინც უფრო გაბედულად უპასუხოს უკრაინისა და ჩვენ მიერ შემო
რთხმულ განგაში ზარებს და იმოთხოვნებს, რაც ჩვენ უკვე მრავალი წელია მაწინაშე გვაქვს. დღეს უკრაინის პრეზიდენტმა აპლიკაცია შეავწო და გააგზავნა და ხელით მოაწერა ევროკავშირში გაწევრიანების მოთხოვნით. ეს იხილა საერთაშორისო საზოგადოებამაც და ეხლა უკვე ყველაფერი დამოკიდებულია ევროპაზე. თუმცა თუ მე ჩემი ინფორმაცია არ გადამიმოწმებია, მაგრამ მართალს მეუბნებიან, ბატონმა ბორელმა ამაზე უკვე განაცხადა უარი. Მან თქვა, რომ სჭირდება თავარი ეხლა ომი დასრულდეს უკრაინაში. ეს დიპლომატია და მან თქვა, რომ ეს დღეს ვერ მოხდება. ეს რა თქმა უნდა ევროკავშირის პასუხია, ეს მათი პასუხია, გასაგებია, მაგრამ ჩვენ გავიგოთ ერთი რამე. ყველა სოფლიოში ყველა სახელმწიფო და ყველა ორგანიზაცია, რომელიც სახელმწიფოთა შორისია, ხელმძღვანელობს გადაწყვეტილებების მიღებისას მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი ინტერესით. აი, მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ ინტერესით, ის რაც არის ქართველი ხალხის სიცოცხლე და დაცულობა, ჩვენი ინტერესია ეს, ჩვენი ეკონომიკის დაცულობა, რომელიც ძლივს ბარბაცებს პანდემიის მერე, მაგრამ აქვს გარკვეული შედეგები, ჩვენ როგორღაც უნდა ვიაროთ კვლავ მშვიდობის გზაზე, თან ისე, რომ თუნდაც ჰუმანიტარულად, პოლიტიკურად დავეხმაროთ იმ უკრაინელ ხალხს, რომელიც ახლა არის ძალიან დიდ განსაცდელში. ძალიან დიდი მადლობა. თეატროკიანი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. განვაგრძობთ გამოშვებას, ვიდრე შემდეგი სტუმარი შემოგვიერთდება. გეტყვით, რომ უკრაინასა და რუსეთს შორის 5 საათიანი მოლაპარაკებები დასრულდა. ამ ეტაპზე კიევისა და მოსკოვის დელეგაციები უკრაინა-ბელარუსის საზღვრიდან დედაქალაქებში კონსულტაციებისთვის ბრუნდებიან. უკრაინული მხარის ინფორმაციით, კონსულტაციების შემდეგ მორიგი რაუნდი გაიმართება. რუსული მხარის წარმომადგენლების თქმით, მოლაპარაკებებზე გამოიკვეთა ისეთი პუნქტები, რომელზეც შესაძლოა საერთო პოზიციის ჩამოყალიბება. მხარეების შეთანხმდა, რომ მომდევნო შეხვედრა უახლოეს დღეებში გაიმართება. Украинская და რუსეთის დელეგაციებმა მოლაპარაკებების პირველი რაუნდი გამართეს, რომლის ძირითადი მიზანი უკრაინის ტერიტორიაზე ცეცხლის შეწყვეტასთან დაკავშირებული საკითხების განხილვა იყო. მხარეებმა განსაზღვრეს რიგი პრიორიტეტული თემები, დასახეს გარკვეული გადაწყვეტილებები. იმისთვის, რომ ეს გადაწყვეტილებები განხორციელდეს, მხარეები დედაქალაქებში ბრუნდებიან კონსულტაციებისთვის. დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა პარლამენტს სიტყვით მიმართა და უკრაინაში შეჭრის გამო რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულ სანქციებსა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა, გარდა იმისა, რომ გაერთიანებული სამეფო სანქციებს უწესებს სბერბანკს, უყინავს აქტივებს ნეშტორბანკს, სოვნკომბანკსა და ნეშნოკბანკს. დაგეგმილია რუსი ოლიგარქების უძრავი ქონებისა და იახტების დაყადაღება. ლიზ ტრასის განცხადებით, ტრანსპორტის სამინისტროს ხელმძღვანელმა ასევე მიმართა თხოვნით პორტებს არ მიიღონ არც ერთი ხომალდი, რომელიც სული დროშის ქვეშ დაცურავს. Როგორც კი ეს კანონი შევა ძალაში, ის შეეხება რუსეთის უმსხვილეს ბანკს, სბერბანკს. ასევე სრულად გაიყინება აქტივები კიდევ სამ ბანკს. რამდენიმე დღეში ჩვენ სრულად გავუყინავთ აქტივებს ყველა რუსულ ბანკს, ჩვენ მოკავშირეებთან კოორდინაციით. პუტინი ჩვენმა კოლექტურმა პასუხმა დააბნია და ამიტომაა, რომ ის სულ უფრო ექსტრემალურ რიტორიკას მიმართავს. ამ წუთებში ქართულ ოცნებაში ბრიფინგი იმართება, ახლა მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით. მოგესალმებით, როგორც ყოველ შაბათს ხდომის წინ, დღეს გაიმართა უმრავლესობის ხდომა, სადაც დეტალურად განვიხილეთ ბუნებრივია უკრაინაში რუსეთის შეწესა და მის მიერ განხორციელებულ სამხედრო აგრესიაზე. ამ საკითხთან დაკავშირებით დეტალურად ვისაუბრეთ. ჩვენს ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე ვისაუბრეთ და რეგიონის წინაშე არსებულ სერიოზულ რისკებზე. ჩვენ ასევე განვიხილეთ აგორებული ხელოვნური აჟიოტაჟი და ის თავდასხმები, რომელიც საქართველოს მთავრობის და მისი ხელმძღვანელის მიმართ ხორციელდება. სამწუხაროდ, იმ ურთულეს ვითარებაში, როდესაც უკრაინაში რუსეთის ღია აგრესია და ინტენსიური საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს, საქართველოში აღმოჩნდა ხალხი, რომელიც ამ უმით სარგებლობს და თავისი გეგმებისთვის იცხლის. საპარლამენტო უმრავლესობა აბსოლუტურად იზიარებს საქართველოს მთავრობის პოლიტიკას ჩვენს ქვეყანაში მშვიდობის უზრუნველყოფის შესახებ და ამის კვალდაკვალ კაფიოდ დავაფიქსიროთ სოლიდარობა უკრაინელი ხალხის მიმართ. გამოვხატოთ ქმედითი პოლიტიკური
და ჰუმანიტარული ხარდაჭერა. ამ ფონზე საზოგადოებამ ყველაზე უკეთ იცის, რაც ემსახურება რადიკალური ოპოზიციის გეგმა, რაც ნაციონალური მოძრაობიდან გამოჟონილმა ინფორმაციამ კიდევ ერთხელ ნათლად დაადასტურა. სამწუხაროდ მათი მიზანი არა უკრაინის ხარდაჭერა, არამედ რუსეთის მიერ წამოწყებული ომის სარგებლობა და საქართველოში სიტუაციის არევა. ნიშანდობლივია, რომ ამ მოღალატეობრივი მოქმედებების ავტორია ის პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელმაც საქართველო და ქართველი სამხედროები ომის დაწყებაში ცხინვალის კასეტური ბომბებით დაბომბვაში დაადანაშაულა 2008 წლის აგვისტოს ომიდან ორ თვეში და აი ამ საკითხთან დაკავშირებით დღემდე არც ერთი მათგანისგან კონკრეტული პასუხი არ მიგვიღია. კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობ, საქართველო მეგობარი უკრაინის მიმართ ქმედით ჰუმანიტარულ დახმარებას და მკვეთრ პოლიტიკურ პოზიციებს აფიქსირებს. ყველა საერთაშორისო პლატფორმაზე, მათ შორის გაეროში, ეუთოსა და ევროპის საბჭოში, უკრაინის სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობისადმი ხარდაჭერას მკაფიოდ და ურყევად გამოვხატავთ. გარდა ამისა, ჩვენს დიპლომატიურ მისიებს უკრაინაში არაერთი ქვეყნისგან განსხვავებით ერთი წუთითაც არ დაუტოვებიათ უკრაინის ტერიტორია და მათი სამუშაო ადგილები. გახსოვთ ალბათ ამასთან დაკავშირებითაც იყო სამწუხაროდ ორდღიანი ნეგატიური პიარი იმასთან დაკავშირებით, თითქოს ჩვენი დიპლომატიური მისიის წარმომადგენლებმა მიატოვეს უკრაინა და ჩვენი ხალხი მათგან დახმარებას ვერ იღებდა და მას შემდეგ რაც ნახეს, რომ არც ერთი წუთით არათუ უკრაინა, არამედ თავიანთი სამუშაო ადგილები არ მიუტოვებიათ და თავის საქმეს აკეთებდნენ, ამის შემდეგ დაუწყეს მხოლოდ მათ მადლობის გადახდა და ქება. ამ სამწუხარო რეალობაში ვართ. გამოწვევები არის, რა თქმა უნდა, ბევრი, დიდი და ჩვენ გვიწევს გადაჭარბების გარეშე, ვიტყვი, ბეწვის ხიდზე სიარული და ამ დროს შიდა ეს ხელოვნური ტურბულენტობები ემსახურება ერთადერთი ჩრდილოელი მეზობლის, ამ შემთხვევაში უკრაინაში ღია აგრესიის ავტორის ინტერესებს. ეს არის ძალიან სამწუხარო. ჩვენ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ვაფიქსირებ მკაფიო მხარდაჭერას ყველა საერთაშორისო პლატფორმიდან, რაშიც სხვათა შორის იმ ადამიანებმა, ვინც ამ ტურბულენტობას, ეგრეთ წოდებულ უზრუნველყოფს, მონაწილეობა არ მიიღეს, ყველა საერთაშორისო პლატფორმიდან. ეს იქნება გაერო, ეუთო, ევროპის საბჭო და იცით შესაბამისი დოკუმენტები, შესაბამისი მხარდაჭერა ხელმოწერები და ასე შემდეგ. ასევე ჰუმანიტარულ დახმარებას იცით, რომ უწევთ ჩვენ უკრაინელ მეგობრებს და ამ ფონზე შიდა დაპირისპირება არის მხოლოდ დამაზიანებელი ორი ქვეყნის ურთიერთობისთვის, დამაზიანებელი საქართველოში არსებული სიტუაციისთვის და იმ რისკების გაღრმავებას ემსახურება მხოლოდ რა რისკების წინაშეც. ამ შემთხვევაში ცივილური სამყარო დგას. კითხვებზე კი პასუხებს. ახლავე მე უკვე მეკითხება. პირველი დავიწყებ აქციებიდან. მინდა პატივისცემა პირველში გამოვხატო იმ ადამიანების მიმართ, იმ ახალგაზრდა ადამიანების მიმართ, რომლებიც გულწრფელი ემოციით აფიქსირებენ სოლიდარობას ჩვენი უკრაინელი მეგობრების მიმართ, უკრაინელი ხალხის, უკრაინის ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის მიმართ. გულწრფელი მადლობა მათ. რაც შეეხება იმ ადამიანებს, რომლებიც გუშინ და გუშინ წინ რუსეთის სამსახურში იყვნენ, მათი პრესპიკერები იყვნენ და დღეს პატრიოტებად ბრჭყალებს, რა თქმა უნდა, გველინებიან, მე მათი ამჯერა და მათსაც არასდროს დავიჯერებ. და თუ ვინმეს უნდა დაიჯეროს, რომ რუსული პარტიების პრესპიკერები სულ რამდენიმე წლის წინ იმდენად გარდაიქმნენ, რომ დღეს ყველაზე დიდ პატრიოტებად გველინებიან, მე ეს არ მჯერა. მაგრამ რაც შეეხება იმ ადამიანებს, რომლის გულწრფელად აფიქსირებს თავის პოზიციას და სოლიდარობას გამოხატავს უკრაინელი ხალხის მიმართ, ჩემი პატივისცემა მათ. ეხლა რაც შეეხება სანქციებს, გუშინ ჩვენ ბრიფინგით მოვისმინეთ. ადრე
მეგონი ხა ხუმრობით რომ ნამდვილად არ არის, მაგრამ ვიხუმრეთ უბრალოდ ამას გავიხსენებ რომ რაც უნდა ნასმოძრაობას ალბათ ის არასდროს არ უნდა გააკეთოთ, იმიტომ რომ ჩანს რომ ყველა მათი ნაბიჯი არის პროვოკაციული. გუშინ ჩაატარეს ბრიფინგი, სადაც მაგალითად საჰაერო სივრცეზე მის დაკეტვაზე და ასე შემდეგ საუბრობდნენ. აქ უბრალოდ 17 განმარტებაც კი არ არის საჭირო. Tu მოუყვებით საზოგადოებას და უბრალოდ ინფორმაციას მივაწვდით იმის შესახებ, რომ პირველი გასწოთ, ხომ გუშინ სოციალურ ქსელში კამპანია რო იყო სამხედრო თვითმფრინავებზე საქართველოს ცაზე და ასე შემდეგ. საქართველოს ცაზე სამხედრო თვითმფრინავები არ დაფრინავენ. ეს ასეა, აქამდეც ასე იყო, მომავალშიც ასე იქნება. სამხედრო თვითმფრინავების შესახებ არის ტყუილი, ეს ყველა მიწის ელემენტარულად ვინც გარკვეული ამ საკითხში. ეს ერთი. მეორე, საჰაერო მიმოსვლა ჩვენსა და რუსეთს შორის 2019 წლიდან ისედაც შეწყვეტილია. დარჩა ჰუმანიტარული და სატრანზიტო ფრენები, ხო? ანუ პირველი ორი პუნქტი ისედაც უადგილო ამ ორ პუნქტზე საუბარი. ხო მარტივია? ახლავე. რაც შეეხება მესამე პუნქტს, ჩვენ მაგალითად ისევე როგორც სამწუხარო ბევრ საკითხთან დაკავშირებით ვერ და არ ვსაუბრობ, ხო არის რაღაც საკითხები, რაზეც უბრალოდ ღიად საჯაროდ ვერ ვისაუბრებ და არც ახლა ვაპირებ ამ დეტალებზე საუბარს, მაგრამ რადგან თვითონ ახსენეს ერთი ფაქტორი დღეს, თუ არ ვთქვით ალბათონა სამაზაში უნდა თქვა, სომხეთის ფაქტორი ახსენა და აქ არ მინდა სიღრმეში შევიდე. თვითონვე ახსენეს, რომ დღეს უკან გადადგეს ნაბიჯი და თქვეს, რომ იცით რა არის ფაქტორი, რომლის გამოც ეს თემა არის სამსჯელო. ამის იქით აღარ წავალ. მიხვდით, ხო, რამდენად პროვოკაციულია მათი ეს მოთხოვნები. ჩვენ ვამბობთ, რომ სულ არის სამი განზომილება. ერთი არის პოლიტიკური და მხარდაჭერა ჩვენი არის აბსოლუტურად კაფიო. კაფიო და ყოველგვარი ინტერპრეტაციის საშუალებას მოკლებული, რაშიც მათ არ მიიღეს მონაწილეობა, ამ შემთხვევით არ ვამბობ. რაშიც მათ არ მიიღეს მონაწილეობა. მეორე განზომილება არის ჰუმანიტარული დახმარება. ქმედითად ჩართულია საქართველო ამაში. საქართველო ჰუმანიტარულ დახმარებას უწევს თავის მეგობარ უკრაინელ ხალხს. და მესამე არის ის საქციების ნაწილი, სადაც ერთი მთავარი კითხვა, კონკრეტული ღონისძიება საქართველოს მხრიდან, დაწესებული თუ გატარებული, საქართველოს გაცილებით მეტად დააზიანებს თუ არა, ვიდრე მას ვის მიმართაც შესაძლო სანქციებზე შეიძლება იყოს საუბარი. და თუ ეს ასეა, მაშინ უნდა იყო ან უგუნურებაში ჩავარდნილი, ან საქართველოს უნდა მტრობდე, რომ ამ კითხვაზე შესაბამის და რელევანტური პასუხის მიუხედავად მაინც იმსჯელო იმგვარად ამ საკითხზე, როგორი პროვოკაციული მოწოდებებიც გვესმის. ანუ სამი თემიდან ორზე ვაკეთებთ იმას, რასაც უნდა ვაკეთებდეთ. და მესამე საკითხთან დაკავშირებით კითხვაზე პასუხი ჩვენ გვაძლევს პასუხს ამ საკითხის გადაწყვეტაზე. თუ საქართველო ზიანდება 1000ჯერ მეტად, ვიდრე საკუთრივ ის ქვეყანა, რომელსაც ღია აგრესიის და სხვაგვარი მისი მოქმედებების გამო და ხედავთ, ხომ უკრაინაში რა ხდება და რა მარას დაგვაქვს საქმე. და ამის გამო თუნდაც თუ რაღაცა მოქმედება უნდა ჩაიდინოს, ღონისძიება გაატაროს, სანქციებმა დააწესოს და ასე შემდეგ, დაუშვა ჩვენმა ქვეყანამ, ეს უფრო და 1000ჯერ მეტად თუ დააზიანებს ჩვენ ქვეყანას, ესე იგი ან უგუნურებაში უგუნური გადაწყვეტილება უნდა მიიღო, ან მტრული შენი ქვეყნისადმი. მე მგონი არც ერთი უნდა ქნათ და არც მეორე. თუ ამაში ასე მეთანხმებით ხა როგორც არ ვიცი, მე მგონია რომ მართლები ვარ. ძანეთ. კონკრეტულად გისმენთ? კი ბატონო. გავიგე. ჩვენ უკომეტეთ ხმიდან კიცე განცხადებები. როგორი? რეზოლუციაში. ძანეთ. მოხსენება რუსეთის. ნახეთ, ერთი წამით. თქვენ საიდან ძანდებით? თავარი არის. ერთ რამეს კითხავთ. შემთხვევით არ არის, რა თქმა უნდა, თქვენი ეს კითხვა, იმიტომ რომ მე უკაცრავად თქვენთან პერსონალურად, მაგრამ გონია რომ ნაცმოძრაობის მედია საშუალებები შეგნებულად იმ პროვოკაციის ნაწილი არიან. შეიძლება პერსონალურად თქვენ პირადად ამის თქვა დეტალიზაციას არ იცნობდეთ და საქმის კუში არ იყოთ, რა ინფორმაციამაც გუშინ გამოჟონა ნაცმოძრაობიდან. და სხვათა შორის, როგორც ჩვენთვის ცნობილი გახდა დღეს,
practicul, paralelurat, nicam Elias, briefingisa, da, idu es kegma. Anu vera vin muastrevda, Elias, Elias, Ramot Honada, e na hogahsot. Rațam kegma și ceria, da, ramdenime puncte kidan, uke, ceașebulia, mukmede bașit, uke, nahse, mačuris, ta ramdenime puncte, albat musolog în Eliaro, kidev, nahaut, punct, ramdenime, tam misi se sulebis, mustelobis. Tut kuen met kuit ahla concretul. Am sami განზომილებიდან urs rada acolda, razet fi sa obre, an mesame si raz gulis mut. Meu pro concret cu pasus gaccent. Isrom, tkven mat armat gilma, ukatrava, cilva, tkven personal te sarge, hebudet magram, tkveni televizii, sanu im partiis, tkven televizor, umulis naționalizaris, armat gilma, magalta de euronestis, apio, canshadeba, șat, zalia mișoan, atunba, hometahmevit. Euronestis platforma, cu Dalian Nishnovania, s-a uitat și s-a spart. Sunt hegi delegații și emat gemoba și țarme, ires monacile oba. Ezrat, om, muhta, și ghid, mi-a fost frat. Ești cu briefing, e cartul, o să-mi vașim, am cam din aradzem, ideea e că ganat schadarom, va pixire, tum capium, harda, ce era scola, s-a uitat și o platformă, ze, Ucraina, asta mi-a mers, e bășe, gavdi, ward, pețu, schidze, da, helo, nu reagiu, așa că tot nu-și gni, da, mazare lebelia. Irul Rikshi s-a cartolat. Arat i bregat să-mi iau salvele, mă găsam în vedere, da, m-a dat, ca să-mi iau mâna ți-l iau, bistu se, e ca, ide vârtul, mă uis minet, ganz hadeba, Ucraina stând de caușere bit, rana bijob să-ți scam s-a cartolat, da, ac, mim din are proces și ra rol să-ți apic serepsei. Ide vârtul, vitruia nu s-a riscat, hoa romelit, teliam fiz gama oba și ismista, când s-a cutrebit, când s-a pedant, s-a act, pretenzia rom, are să camarisat, gamohata, să cartoase cele suplebam, hardace, era ucrainis, mi s-a martit. Ehat, cu neul universei, butharit, ratomarele, ses argumente, s-a pus uliane. Tibatum. Pirolic și visargem lepșem, tchovita, mi-da, sam zimari gamohato, ucrainele, halchis, mi-a mart, ic, mogeh se nevatari, sakma, odidim șorpli, matșoris, șorpli, are samokala copii repșis, da, e rupne cale, bizda, baușe, bizda. Radka, unul este Italian, didi tragedie, da, zugadat, nebismieri, om, nebismier, om, ședegat, moaxholme, peuri, adamianuri, tragedie. Da, aseve, moax, șoki, psihologiuri, trauma, da, radka, unul, pataluri, economicuri, ședegat, bira, sa cirde, baholme, camostoreba. Da, pirul, și minda, ucrainel, halks, usuro, șuidoba, sakutar, mitaze, da, oila, frontis, haze, gasul, adamians, usuro, sakutar, sahlepșim, șuidobiana, da, bruneb. Rațe eheba în drevandel situația asta, că ithoastu sadari Sakartvelo. Ce în arăt, tot sună dacces, fedulobis mirmarom, Sakartvelos, teritoriul ebis, dahlovit, 80% zemetei, samco harotaris, ocupirebuli, Rusetis Federației smier, dar odesat magalitis, cu istorul tău, tvilesi dan modzraut, da sauletis mimartulebit, coram de armisuli, tu că gauhi hedaut autobani dan marginam hares, dau inehaut rusul bazas. Aseve, își sună guaxodes rom, Asia ta sobit, ce ni te-a namemamulet, Horops, Dresac, Rusetis, Federația și, magram Amaudros, Amaudroulat, Hedulobida, Naruda Gamokces, Isic rom, Chuens, Megobar, Sahemci Poși, Dres Mimdinare, Ustalian Didi, ta Usamartlo, Sislis Gura. Ta Amaudroulat, Chueni Valdebulebaris, Radkona, Vizrunot, Ucraina și, Mshoreb, Chuens, Tanamemamulebze, ta Amaudroulat, Mida, Madloba, Gada Uhado, Chuens, Diplomatiur Misias. Romelsat, ertic, otitac, arșeuc, patia, mușaoba, da, ishal, jamcu, tepșic, ikim, hopeba, da, namdulat, kmirulat, da, magali profesionalizmi, da, ketil, sindisierebit, emsahurebian, čuen smokala keps, da, čueni sahemci, pos intereseps. Rače eheba, Sakartvelos pozicionirebas, a intel, am, tul situația, šta plus, isicaruna dagovic, da, srom, čuen, vart, sakmaut, mdzime, šede, sakmaut, mdzime, pirobepši, romelic, moitana, covid pandemia. Da, matchoris pune brive să îi sacă cartul economic azi, romelitz, romelmaz daici cu gamostorebis, gamostor, romelitz da adga ucume agamaval curs. A intel am tul constelația și una dau pictet să adgadi sa cartulos roli. Da, sa cartulos roli, pirul gaulisa, a care is ratkma unda, ceni megobrebis, tlier, da maximal ruharda cerași, da bune brivia, ceni mukalakebis, ჩვენი მოქალაქეების ინტერესებისა და უფლებების დაცვაში და რა თქმა უნდა ჩვენ ხედველობიდან არასდროს არ უნდა დაგვჭეს მიღმა ჩვენი სახელმწიფოს ეროვნული ინტერესები და ბუნებრივია როდესაც გარკვეული ძალა არის ხელისუფლების სათავეში მან რა თქმა უნდა უნდა მოახდინოს აი ამ ბალანსის გონირულად დაცვა
ერთის მხრივ მეგობრების უპირობო და ურკევი მხარდაჭერა და ამავდროულად უნდა იყოს სრულად გათვალისწინებული ჩვენი სახელმწიფოს ეროვნული ინტერესები. Ხო, მაგრამ აი ეს პრაგმატული პოლიტიკა, რომელსაც ეძახის ხელისუფლება, პრაგმატული პოლიტიკა თავარია, გვიცავს თუ არა ის რისკებისგან, რა რისკებიც არსებობს დღეს საქართველოს წინაშე და ასევე აქ ასევე მნიშვნელოვანია ამ მნიშვნელოვან რთულს ეს სიტუაცია, რომელიც უკრაინა როგორ აღიქვამს ამ ყველაფერს, ჩვენს მიერ გადადგმულ ნაბიჯებს. მე გაგახსენებთ ზელენსკის ტვიტს, რომელშიც ის ქართულ მოსახლეობას უხდის მადლობას, მაგრამ მეორე ნაწილში ასეთი სამადლობელი განწყობა არისმის ხელისუფლების მიმართ, ონეს ზოგადი იყო, მაგრამ ადრესატი არ იყო რთული მისაღებია. ანუ სწორად არის თუ არა კომუნიკაცია ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორთან, უკრაინა ჩვენი მნიშვნელოვანი პარტნიორია და ყველა ესე ვთქვათ სენსიტიურ მომენტში ის ჩვენს გვერდით იდგა. რა თქმა უნდა. უკრაინა რა თქმა უნდა ყოველთვის იდგა საქართველოს გვერდით და რა თქმა უნდა საქართველოს როგორც უკვე ვახსენეთ, ყოველთვის არის და იქნება უკრაინის სახელმწიფოს გვერდით. Modit, შემდეგნაირად შევხედოთ მოვლენებს. Აი რა გააკეთა საქართველოს მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. საქართველოს უპირობოდ დაუჭირა მხარი ყველა საერთაშორისო ფორმატში. იქნებოდა ეს ევროსაბჭო, ეუთო, ევროკავშირი თუ გაერო, უკრაინის სასარგებლოდ დაფიქსირებულ პოზიციებს. ასევე ხელისუფლების უმაღლესმა პირებმა ღიად დააფიქსირეს საკუთარი პოზიცია იმასთან მიმართებაში, რომ სწორედ რუსეთის ფედერაცია არღვევს საერთაშორისო სამართლის ფუძემდებლურ პრინციპებს და ის, რომ უკრაინას ჭირდება მხარდაჭერა. ასევე საქართველომ გააგზავნა უკვე ჰუმანიტარული დახმარება უკრაინაში, კიდევ მიმდინარეობს ამ მთელი ამ ჰუმანიტარული დახმარების ორგანიზება უკვე მუნიციპალიტეტების და დაძმობილებული ქალაქების დონეზე და ასევე აქ მყოფი საქართველოში დღეს მყოფი უკრაინელი უკრაინის მოქალაქეების დახმარებაც, რომლებიც ამას საჭიროებენ, საქართველოს ხელისუფლება ახორციელებს სრულად უპირობოდ. აი რომ შევხედოთ ახლა, ხო? აი ადამიანურ დონეზე მოქმედებას რაც შეეხება, ამას ვხედავთ. ასევე ძალიან კარგად ვიცით თუ როგორი განწყობებია და როგორი მეგობრული განწყობებია ამ ორი სახელმწიფოს მოსახლეობებს შორის. და მთავრობის მოქმედებაც არის აბსოლუტურად ზუსტი და ორიენტირებული საქმეზე. საჭირო იყო ჰუმანიტარული დახმარება მყისიერად პრემიერის დავალებით. Practiculat, ერთ დღეში უკრაინას მიეწოდა ის ჰუმანიტარული დახმარება, რომელსაც ის საჭიროებდა და ბუნებრივია ეს იქნება ასევე აღმოჩენილი მთელი შემდგომი დღეების განმავლობაში და იმედია, რომ ეს კრიზისი საკმაოდ მალე დასრულდება. რაც შეეხება ახლა აღქმებს, ხო, ამ ყველაფრისას. დღევანდელი საქართველოს ხელისუფლება არ არის ორიენტირებული წამოძახებაზე და დაყვედრებაზე და ყოველ წამს ბუნებრივია არ ახსენებს არც ერთ ადამიანს იმ დახმარებას, რომელსაც ის უწევს. და რა თქმა უნდა, ეს ასე იქნება მეგობარი სახელმწიფოების შემთხვევაშიც და ჩვენ ზედმეტი აჟიოტაჟის გარეშე მოქმედებთ იმ საჭიროებებიდან გამომდინარე, რომელიც აქვს უკრაინის სახელმწიფოს, ბუნებრივია ჩვენი ეროვნული ინტერესების გათვალისწინებით. ხელოვნური აჟიოტაჟი ახლა სულ ცოტა ხნის წინ თქვენ ანუ ხელისუფლება აცხადებს, რომ ხელოვნური აჟიოტაჟი ქნის, რომელიც წლის ციკლზე ახსნას, იგივე სახეში ნაარსის განცხადებები აქვს ოპოზიციას ხელისუფლების მიერ გადადგმულ ნაბიჯებს. კი ბატონო. სადვეძებოთ იმართ. კი ბატონო. სულიად გეთანხმებით და ძალიან სამწუხარო არის კიდევ ერთი რამე, რაც ოპოზიციამ გააკეთა და მოახერხა ამ დღეებში, რომ ნაცვლად იმისა, რომ ყოფილიყო ორიენტირებული სულ ყველა უკრაინის მხარდაჭერაზე, მოახერხეს და გადმოიტანეს შიდა პოლიტიკურ დისკურსში. მე მოგახსენეთ, რაც გააკეთა ხელისუფლებამ. ასევე ჩვენ გვესმის თითქოს და ბრალდებები ხელისუფლების პრორუსულობაზე. ახლა მოდით მაშინ შემდეგნაირად შევხედოთ, რომ ერთხელ და სამუდამოდ აღმოიფხვრას ეს ცრუ ბრალდებები და მთელი ეს ტყუილზე დაფუძნებული ისტორია ერთხელ და სამუდამოდ დასრულდეს. სწორედ ქართული ოცნების მართველობის პერიოდში კონსტიტუციაში იქნა მიღებული ცვლილებები, რომლის თანახმადაც გაჩნდა კონსტიტუციაში მუხლი 78 და სწორედ ამ კონსტიტუციურმა ჩანაწერმა გასცა დავალება ყველა კონსტიტუციურ ორგანოზე, რომ საკუთარი უფლებამოსილების ფარგლებში მიიღონ ყველა ღონისძიება იმისთვის, რომ მოხდეს საქართველოს სრულფასოვანი ინტეგრაცია ევროპის კავშირსა და ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციაში. აი აქ გამოხატა საქართველოს ხელისუფლებამ და დაადასტურა საკუთარი ნება. ასევე
Soret cartuli oțnebis heli suplevis perioci, moigo sa cartulom, sakme, ucanono deportire bulebze, da dres rusetis federacies, daek israel de bulebarom, gada ihados, ati milioni euro, ucanono deportire buli cartulebis sa sargebut. Da sa cartulom moigo aseve egrețo de buli, omis sakme, romlis tanahmatat, iruelat gachta. Zogadat sa erta șoriso documente și chanateri imișe sa heprum ruseti aris ocupanti. Da aseve dres mim din are soțavi ocupații sakme, Strasburgi sa samartloși, rasa zbunebrivia, ჩვენ მივყვებით ბოლომდე და ასევე თუ შეიძლება ვისაბია ასევე სწორედ საქართველოს ხელისუფლების ოცნების პერიოდში შესაძლებელი გახდა რომ უვიზო მიმოსვლა მიღწეული ყოფილიყო ევროპის კავშირთან და დღეს საქართველო ევროპის კავშირთან არის ისე ახლოს როგორც არასდროს ანუ ჩვენ ვამტკიცებთ ჩვენს პროევროპულობას და ჩვენს პროევროპულ კურს საქმით და არამხოლოდ ყალბი და ასე ვთქვათ არავითარ მტკიცებულებაზე დაფუძნებული განცხადებებით და ბუნებრივია ასეთ შემთხვევაში, როდესაც ოპონენტი გადმოდის ბილდ სიტყვაობაზე, გინებაზე, წყელვასა და კრულვაზე, პასუხიც იქნება ადეკვატური. კარგი, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. დღეს ქრონიკამი დასრულებულია, ჩვენ ერთმანეთს ხვალ შევხვდებით. მოვლენათა განვითარებით ქრონიკის საინფორმაციო სამსახური დილიდან დაგიბრუნდება პირდაპირ ეთერში.